კომპანია კასპერსკი წარმოგიდგენთ ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი ორ შაბათს და ხუთ შაბათს 15 საათზე რა გამოწვევების წინაშეა ბიზნესი საქართველოში კრიზისიდან გამოსვლის გზები ახალი რეალობის პირობებში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების კომპეტენტური აზრი და გადაწყვეტილებები პირდაპირ ეთერში ორ შაბათს და ხუთ შაბათს 15 საათზე მომავალი თაობის ბიზნესი ჩვენებურზე კასპერსკი გააქტიურე მომავალი მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, უსმენთ ჩვენებურს და ტრადიციულად გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. იგი ერთდებათ ტრადიციულ დროს 15 საათიდან ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, ასევე ჩვენი ხილვა შეგიძლიათ Facebook გვერდზე, რადიო ჩვენებურისა და მოსმენა შეგიძლიათ 959-ზე FM დიაპაზონით თბილისის და მის შემოგარენს მასშტაბით, ასევე ჩვენებური წერტილი-G-ს მეშვეობით გვისმინეთ, გვიყურეთ და ძალიან საინტერესო სტუმართან დიალოგს მოსმენთ დღეს. ეს არის ბატონი გიგი ტუღუში, რომელიც გახლავთ BMW Club Georgia-ს დამფუძნებელი, ასევე საავტომობილო სპორტის ფედერაციაში სამთავრობო ყურეულ საბჭოს წევრი გახლავთ და Georgian Drift Series და Drag Racing-ის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. ანუ ადამიანი, რომელსაც BMW-ს თუ როგორც უფრო მართებული ახლა გიგი გვეტყვის, გულშემატკივრები ძალიან კარგად იცნობთ. დრიფტის მოყვარულები ხომ საერთოდ და ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება ტარდება ამ ორგანიზაციების მეშვეობით და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ გიგისთან ერთად. მოგესალმებით გიგი, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მოგესალმებით. BMW, რა თქმა უნდა, BMW ითქმის BMW, იმიტომ რომ გერმანულია და არ არის ეს ამერიკული. ბავარიშ მოტორვერკე, ხო, როგორც ხვდები? კი ბატონო. მოტორვერკე. ხო და ამიტომ BMW შეცდომა ამ შემთხვევაში. ნუ ეს ჩვენი საყვარელი ბრენდია და ამიტომ ბევრი ქართული საყვარელი ბრენდია, ამდენი BMW-ს მოყვარული ალბათ არც ერთ ქვეყანას არ ყავს და მაგიტომაცაა რომ ჩვენი აქტივობები უფრო კარგად ჩანს ალბათ სავარაუდოდ. ნუ სამწუხაროდ დღეს ვერ ვარ თქვენი კლუბის წევრი, ადრე უფრო აქტიურად ვიყავი ამ ბრენდთან დაკავშირებული და შემდეგ უკვე სხვა ბრენდებისკენ გადავინაცვლე, მაგრამ სიმართლე გითხრა, ალბათ რეკლამაში არ ჩამომართმევთ და არ ჩამომართმევს მსმენელიც, ერთგვარი ნოსტალგია დამიტოვა და მუდმივი კავშირი და სიყვარული იმ ავტომობილის მიმართ, რაც ოდესღაც ჩემს ხელთ იყო. ახლა მოდით დავიწყოთ სულ თავიდან გიგი, ძალიან დიდ შრომას წევთ თქვენ და თქვენი დიდი გუნდი და უამრავი საინტერესო კონკურსი, შეჯიბრი ტარდება. ჩვენ ვისაუბრებთ იმაზეც, რომ საქართველოში ტარდება Drift Masters-ის European Championship-ის, ანუ ამ ევროპული ჩემპიონატის ფინალური ასე ვთქვათ, ღონისძიება. ამაზე ოდნავ მოგვიანებით დავიწყოთ სულ თავიდან, როდის დაარსდა BMW Club Georgia პირველ რიგში და რატომ გადაწყვიტეთ, რომ სწორედ ამ ბრენდით დაგეწყოთ თქვენი საქმიანობა ავტომობილებთან დაკავშირებით? ეს ყველაფერი ალბათ მოხდა შემთხვევით. მე 2008 წელს მოვხვდი შემთხვევით BMW-ს კლუბში, მაშინდელში. მაშინ სხვა ხელმძღვანელობა იყო, სხვა გუნდი იყო და შემდეგ და აქტივობებიც ისე თავისთვის ჰქონდათ და ისე მომეწონა და იმ ხელა პოტენციალი დავინახე ამ კლუბში, რომ ურჩიე ბიჭებს, რომ მოდი ეს გავაკეთოთ, მოდი ეს გავაკეთოთ, მოდი ეს გავაკეთოთ და იმდენად მოეწონათ ეს რჩევები, ჩემი აქტიურობა და რაღაცა, რომ მოდიო, შენ იყავიო ხელმძღვანელიო და გაგვიძეხიო, ასე ვთქვათ, ამ გზაზე. ამიტომ დავიწყე მაგ საქმიანობის კეთება, მაისურები, იქ ვიდეოების დამზადება, ასე შემდეგ და თან BMW პირდაპირ კავშირშია დრიფტთან, ანუ ადვილია BMW-ს ავტომობილით, ქარხნულით, მეტნაკლებად დრიფტი. რაზეც ვთქვათ, სხვა პლატფორმები არა მორგებული სხვა ბრენდის. ვინაიდან მოდი ტექნიკურადაც საუღნიშნავ, რომ ეს არის უკანა ამძრავი და არა წინა. და ბლოკირებული ხიდით ბევრი მოდელი გამოდის, თან მით უმეტეს ძრავი ძლიერი ხონდა იმ წლებში, როდესაც იყო ყველაზე პოპულარული და უმართავის მართვა, რადგან უყვარს ადამიანს, იგივე მუსტანგის თემა, ხო, რაღაც გახედნის. ყველას უნდოდა ეს, რომ აი ეს მოცურებული უკანა ნაწილი დაეჭირა რა და ნუ ბევრმა ისწავლა, ბევრმა ვერ ისწავლა და ამიტომ ეს ძალიან ისეთ სანახაობრივი იყო, ძალიან ბევრმა დაზიანებაც მიიღო, რა თქმა უნდა, ავტომობილი დაზიანა
ცხოვრებაც და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანი გახდა, რომ ეს ყველაფერი ორგანიზებულად გვეკეთებინა და უსაფრთხო ტერიტორიაზე გადაგვეტანა ეს ყველაფერი, ვინაიდან ძალიან ცუდია, როდესაც საფრთხეს უქმნი საზოგადოებას, მით უმეტეს სადაც ჩვენი ოჯახის წევრები, ბავშვები, დედმამიშვილები და ასე შემდეგ ქუჩაში გადაადგილდნენ. იყო ხშირად ეს განსაკუთრებით აი იმ პერიოდში, როცა თქვენ ახსენეთ მეც შემოხვედრია ქალაქში, ესე ვთქვათ, არა მხოლოდ BMW, არამედ სხვა მარკის ავტომობილებითაც ძალიან ხშირად ეს ტრიალი ქუჩაში მანქანებით, არ ვიცი, დრიფტი ეგრეთ წოდებული, ხმაური, საბურავების სუნი და უამრავი დისკომფორტი რაც საზოგადოებას მოქონდა. როდის გადავიდა ეს ყველაფერი ქალაქგარეთ და რა მოგცეთ ამის საშუალება, რა მასშტაბის ადგილი სჭირდება ამ ყველაფერს დრიფტით რომ გავაგრძელოთ საუბარი? ხო, ეს დისკომფორტი ჩვენთვის კომფორტი და მონატრებული რამეა, რაც თქვა სუნი იგივე საბურავის და ასე შემდეგ, მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა ბევრი ავტომობილია, ბევრი ბავშვს აძინებს ელემენტარული და შეიძლება რომ იქ რაღაც ახრეტილი მაყუჩით უბრუილო ავტომობილი, როცა მას ძლივს დააძინებს ბავშვს ან ავტომობს ძლივს დაასვენებს. ჩვენ ქალაქიდან გასვლა არის მთავარი, ჩვენთვის მთავარია უსაფრთხო ტერიტორიაზე და ისეთ ადგილას, სადაც არავის შევაწუხეთ, თუნდაც იგივე თბილისში. ეგეთი ქონდა ერთ-ერთი, ანუ რაც უპრეცედენტოა, სააგაზის მოედანი ქონდა დაკეტილი. რეალურად იქ თითქმის არავინ შეგვიწუხებია, ცოტა იქ პატარა ადგილი იყო, სადაც მაცხოვრებელი იყო და ნუ ბევრი დიდი სიხარულით უყურებდა, რა თქმა უნდა, ამ შოუს და ნუ ზოგი ალბათ კონკრეტულ ღონისძიებას გულისხმობ. კი, დრიფტის ჩემპიონატი იყო ეს. არ მახსოვს რომელ წელს იყო სააგაზის მოედანი ქონდა დაკეტილი, ეს უპრეცედენტო იყო. ხუდადოზე ვატარებთ ხოლმე, რა თქმა უნდა, რუსთავში და ასე შემდეგ. თბილისის ზღვაზე შემოხვედრია თქვენი, ეს ვთქვათ, შეკრება, ოღონდ ალბათ არაოფიციალური. არა, ეს ჩვენი არ არის. ჩვენ მარტო დახურულ ღონისძიებებს ვაკეთებთ, ან მსვლელობებს, ანუ ის რო ქუჩაში რაღაცა შოუ მოვაწყოთ, თუ დაკეტილი არაა, ჩვენ არ ვაკეთებთ რა. მოდი, უფრო ადამიანური კითხვა, კიდევ უფრო ისეთი მინდა, პიროვნული კითხვა უფრო სწორედ დავსვა. აი, თავად გიგი BMW-ს ფანია, როგორც ჩანს, ხო? და თქვენც BMW-ით მობრძანდით, მე გიყურებდით, ვნახე. თუმცა არა ბოლო მოდელის. ეს არის ნუ რაღაცა უფრო 2000-იანი წლების ავტომობილი. ხო, რატომ მაინც და მაინც ეს მოდელი და თავად თქვენი არჩევანის შესახებაც რომ გაგვანდოთ, აი ახლა ძალიან ბევრი თქვენი ფანი, თქვენი ღონისძიებების და ორგანიზაციების ფანები გვიყურებენ, გვისმენენ და ალბათ თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. რატომ მაინც და მაინც ეს მოდელი და ამ ასაკის? ზოგადად ავტომოყვარული ითვლება უფრო აი რატომღაც ძველი მოდელები ევასება ზოგადად ავტომოყვარულს. რაც შეეხება მე რატო ავარჩიე თქვა 2002-2003 წლიანი ავტომობილები. სამი BMW მყავს ამ შემთხვევაში, ერთი მორგებულია დრიფტისთვის, ერთი არის ქალაქის გადაადგილების ეს ტურინგი უნივერსალი, რაც თქვენ ნახეთ და მესამე არის სპორტული ქალაქის ვერსია M3 რა. ის არის თავიდან ბოლომდე იმისთვის რომ აი შაბათ-კვირას შენთვის ისე ამ მისი მართვი დაბალი ისეთი ასე ახლა ცოტა ხელი აქვს შესავლები შესარემონტებელია. რაც შეეხება ამ ავტომობილს რატო და გეტყვით რატო არა ახალი? იმიტომ რომ ექსპლუატაცია ჯდება ძალიან ძვირი. ადრე მე ვთვლი რომ ხარისხი მაინც უფრო მაღალი იყო ავტომობილებში. არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ? იმიტომ რომ მარკეტინგი ნაკლებად იყო ადრე ჩართული და ამიტომ ხარისხი, ხის, ტყავის და ასე შემდეგ მაქსიმალურად მაგითი ეკონკურირებოდნენ ერთმანეთს ბრენდები რა და ამიტომ მაგალითად ახლა ის ნახევრად ტყავის სალონი რაც მე მიყენია, ხო? აი, რა ვიცი, წლობით და აწლეულობით უძლებს, არც ცივია, არც ცხელია, კომფორტულია, ვიდრე თქვათ ტყავის სალონის მაგალითად ჩემს იმ 2002 წლიან მანქანაში 15 დინამიკი აყენია იგივე ტურინგ ვერსიაში. მელომანიც ყოფილ ხარ. ხო, ანუ კაი მუსიკა, ანუ ევროპას ზოგადად გემოვნება აქვს რა, იმიტომ დადის ყველა ტურინგებით, თორე ივლიდნენ ჯიპებით, ხო, ჯიპს რასაც ვეძახით ჩვენ SUV კლასი. ტურინგი ნიშნავს, მოდი აუხსნათ ადამიანებს, ეს არის უნივერსალი, რომელსაც უკან საბარგული გამოყოფილი არ აქვს და სალონთან არის გაერთიანებული, ხო, ვიზუალურად. და აი, რავი, ისეთი კომფორტი. ტევადიც არის და ძალიან ტევადია და ოჯახისთვის იდეალურია და ამიტომ ჩემი აზრით საუკეთესო გადაწყვეტილებაა, მით უმეტეს თუ შიგნით ყველა კომფორტის ელემენტი გაგაჩნია, რაც გჭირდება. BMW Club Georgia და
როგორც ვხედავთ, ცალკე არსებობს ასეთი ორგანიზაცია, როგორც არის Drift-ის Georgian Drift Series. ამ ორ ორგანიზაციას შორის კავშირი რამდენად ღრმა არის და თქვენ ხართ პიროვნულად ეს კავშირი თუ არის კიდევ სხვა კავშირები, რაც შეიძლება პარალელები გავავლოთ? გეტყვით, ბევრი რამე ერთმანეთთან დაკავშირებული, მაგალითად BMW-ს მოყვარულები, ვინც ვართ ახლა ჩვენს კლუბში, ხო, საორგანიზაციო კომიტეტში, რა თქმა უნდა, ჩართული ვართ Georgian Drift Series-ი იქ სხვადასხვა ნაწილებში, მაგრამ Georgian Drift Series ძირითადად ორგანიზატორები ბევრი ფედერაციიდანაა, ბევრი იმიდან აქვია სპორტული ნაწილისთვის სხვა სახის ორგანიზატორები ჭირდება. ანუ კლუბი ცალკეა, რა თქმა უნდა, ბევრი მაკედან 90% ან 70% იღებს მონაწილეობას იმის ორგანიზებაში, მაგრამ რეალურად ცალკეა ორივე. და თავად ეს Drift-ის ორგანიზაცია შესაძლოა იღებდეს სხვა მარკის ავტომობილებს სპორტულ ღონისძიებაში. ყველა ბრენდის ავტომობილი გამოდის, არა, რა თქმა უნდა, საქართველოს ჩემპიონატია, ეროვნული ჩემპიონატია და გამოდიან აბსოლუტურად ყველა ქალაქიდან და ასევე მეზობელი ქვეყნებიდან გამოდიან მონაწილეები. როდიდან ტარდება ეს ჩემპიონატი? 2013-ში დავაფუძნეთ დრიფტი, 2012-ში დრაგი, ანუ 10 წელი იქნება გაისა დრაგისთვის და 9-8 წელია დრიფტი უკვე საქართველოში. დრიფტი ეს არის მოცურებით შექმნილი, ესე ვთქვათ, ვიზუალიზაცია და დრაგი ეს არის სისწრაფე, როგორც ხვდები, ადგილიდან ეგრეთ წოდებული მოწყვეტა, ხო? კი, აი ფილმებში რაცა გოგონა რო სტარტავს ხოლმე შუაში. 402 მეტრზე ვინ პირველი გაასწრაფა. 402 მეტრი ესეც საიდან მოვიდა, მაგასაც გეტყვით. მილის მეოთხედია, ანუ მილებით იზომება წესი. ხო, ამერიკაში და იმის გამო რომ მილის მეოთხე, ანუ მილი 1608 არის როგორც ვიცით და 402 არის მაგის მეოთხედი. და ეს არის ერთგვარი როგორც თქვათ სპორტსმენის სპრინტერებს აქვს 400 მეტრიანი სარბენი, ზუსტად ესეთი საზომია ამ შემთხვევაში. 2013 წლიდან ყოველ წელს ჩავარდნის გარეშე ჩატარდა ეს ღონისძიება. იყო თუ არა რამე გამოწევა შემაფერხებელი? რა თქმა უნდა, ბევრი ბრძოლა ხოლმე, მით უმეტეს სადაც ხალხი მოდის და სადაც ერთ-ერთი ლიდერი ხდები თქვათ რაღაც სფეროში, ხო, იქ რა თქმა უნდა კონკურენცია ჩდება და მსურველები ჩდებიან, რომ ეს ყველაფერი ხელს ჩაიგდონ ან თავის გემოზე მოირგონ. ერთ-ერთი იყო ეგეთი ბიზნესმენიც კი იყო ეგეთი და ასე შემდეგ უნდა და თავის რაღაც ხარვეზები რა თქმა უნდა იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყოველ წელს ვატარებთ. ერთი წელი იყო, როდესაც ჩვენ ჩემპიონი ვერ გამოვავლინეთ. ორი პრინციპში არა შარშან პანდემიაში ჩავატარეთ ჩვენ. ჩავატარეთ. ამიტომ თითქმის ყოველი წელი ერთი წლის გარდა ყავდა ჩემპიონი. ჩემპიონი ვერ გამოავლინეთ რა მიზეზით? ანუ ერთი ეტაპი ქონდა და მაგითო. ანუ ხელი შეგვიშალეს სხვა ეტაპების ჩატარებაში. გიგი, თუ არიან ჩართული ამ ღონისძიებაში, ალბათ ეს საქართველოს ჩემპიონატია და აქ ნაკლებად, მაგრამ ზოგადად თქვენს ღონისძიებებში თუ არიან ჩართული, საერთაშორისო მეგობრები, პარტნიორები, კავშირები თუ აქვს BMW Club Georgias და Drift-ის აი ამ ორგანიზაციას საერთაშორისო მსგავს ორგანიზაციებთან? რა თქმა უნდა, მაგის გარეშე არ გამოვიდოდა, ანუ თქვათ იგივე დრიფტის კუთხით, Drift Masters-ი ახლა ეს რაც ევროპის ჩემპიონატია, მთლიანად მაკეტკენ მიყვავს ჩვენი სტანდარტები და ასე შემდეგ, რომ ადვილი იყოს ჩვენი მონაწილეებისთვის საბოლოო ჯამში მსოფლიო ასპარეზზე გასვლა. ნუ არის რა თქმა უნდა ამერიკის სერიები ცალკეა, Formula Drift-ი ქვია, არის რუსების Russian Drift Series და ყველას თავისი სტანდარტები აქვს პატარა ცვლილებებით, მაგრამ თითქმის ერთი და იგივე სტანდარტებია. კი ბატონო, ძირითადად ვინ არის თქვენი მაყურებელი, როცა ამ ღონისძიებას ატარებთ? ესე თავად ავტომოყვარულები თუ შესაძლებელია იყოს დაუშვათ უბრალოდ ადამიანი, ვისაც სანახაობის ნახვა სურს? აი ეს იმდენად ეფექტური სანახაობაა დრიფტი, ძალიან ისეთია როგორც აღნიშნე, რომ ეს უმართავის მართვა ექსტრემალურია. ხო და მით უმეტეს როცა ბევრი ბოლით მიდის 1000-მდე ცხენი, ნუ 1000 ცხენი ერთ მრბოლელს ყავს, საშუალო 600 ცხენის ფარგლებში როცა ყავთ ავტომობილები, ძალიან ეფექტურია, იმიტომ რომ ამხელა ხმით, ამხელა ეს მოცურებული, როდესაც მოდის, ყველას მოწონს. და ქალაქის ცენტრებში როცა ტარდება, ახლა შემდეგი ეტაპი გვაქვს დასავლეთ საქართველოში გვექნება ხონის მოედანზე, ცენტრალურ მოედანზე. ხონის? დიახ.
თვითონ მერია გვიკეტავს ცენტრალურ მოედანს და იქ მოეწყობა მთლიანად ეს უსაფრთხო ტერიტორია, რაც საჭიროა შეჯიბრისთვის. ძალიან საინტერესოა, რამდენად გიწყობენ ხელს საჯარო სტრუქტურები და იგივე მერია, არ ვიცი, საკრებულო და ასე შემდეგ. რამდენად არის დღეს ხელშეწყობა მსგავსი სპორტული ღონისძიებების ჩატარებაში და თუ არის რაიმე ისეთი გადაულახავი ბარიერები, ჩვენს გადაცემაში არაერთხელ გაჟღერებულა, რომ ზოგს აქვს რაღაც ტრანსპორტის პარკირების პრობლემა და სხვა პრობლემები. თქვენ შემთხვევაში თუ არის რაიმე, რაც ხელს გიშლით განვითარებაში და ღონისძიების ჩატარებაში. გეტყვით, სამ გულახდილად გეტყვით რა. გულახდილად გვაინტერესებს ზუსტად. ხო, არის ხოლმე ხშირად თავს ვიკავებ, მაგრამ არის მომენტი, როცა არ ღირს თავის შეკავება. მაგალითისთვის ბევრს ეშინია პასუხისმგებლობის აღება, როდესაც ამხელა გუნდი, ამხელა ღონისძიება, ამხელა სისწრაფე და ამხელა თემა ამდენი ავტომობილით და ამდენი ხალხით. ანუ, როდესაც პასუხისმგებლობას იღებ ძალიან დიდ ღონისძიებაზე, ორი ვარიანტი, ან გაქებენ, როდესაც ეს ყველაფერი კარგად შედგება, ან არ გაქებენ. ვისაც არ აქებენ, ალბათ არ სურს ინიციატივა გამოიჩინოს და რაღაც კარგი მოაწყოს თავის თქვათ რაიონში და ამიტომ ის რაიონი პირდაპირ გვეუბნება, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს მსგავსი აქტივობა და იმ რაიონში ფაქტიურად მკვდარია ყველანაირი აქტივობები. შეიძლება ითქვას თავის ატკივება არ სურს. ხო. და ვისაც სურს, რომ წარმოაჩინოს, რაც შეიძლება მეტი ხალისი იყოს თავისი მოსახლეობის აი ეს თვითონ რაიონების ხელმძღვანელები, ანუ ვინც არიან პირადი ისინია ხოლმე უფრო ინტერესი და ალბათ შინაგანი ხასიათი და ვისაც ეს უხარია, ჩვენთან იჭერენ საქმეს და პირიქით რითი შემიძლია დაგეხმარები და ეგეთი თანადგომაა ხოლმე. იგივეა, თქვათ, შემდეგი ეტაპი, რაც გვაქვს ეს ხონის ეტაპი, ანალოგიურად ძალიან გვიდგას გვერდში ხელმძღვანელობა და მთავრობა ადგილობრივი და ისე უხარია მთელ მოსახლეობას იქ, რომ ეს დღესასწაულია ხოლმე ის 2 დღე იქ. რა კატეგორიის მოსახლეობა? აბსოლუტურად ყველანაირი. ასაკობრივი ზღვარი არის? ბავშვებიდან და ბავშვებს ისე უხარია დროშას ურიგებთ ხოლმე იმ ხელს აწერენ. მეც გამიხარდებოდა სიამოვნებით დავესწრებოდი. და ასაკოვანი ხალხიც ისე უყურებენ ამ ხმაურს და იმას ისე ძალიან საინტერესო ანთებული თვალები აქვთ ხოლმე და ფოტოებში ეს ყველაფერი ჩანს, ჩვენ ძალიან პროფესიონალი ფოტოგრაფები ყავს ჩვენთან ერთად გაზრდილები, ასე ვთქვათ. ძალიან კარგი. გიგი, არ შემიძლია არ დავსვა კითხვა უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ბავშვები ახსენეთ თქვენ, მოგეხსენებათ, გასაგებია რომ ისე ვთქვათ დაახურულ ტერიტორიაზე ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ ხომ არის გამონაკლისები, ჩვენ გვინახავს არაერთი კადრი, როცა მანქანა გადავარდა რაღაც საზღვარს, ან რაღაც ნაწილი გაძვრა, ან თავად მონაწილის უსაფრთხოება იმდენთ არა, რამდენიც დაუშვათ დამსწრე საზოგადოების. აი ეს ნაწილი რამდენად არის დაცული და რამდენად გარანტირებულია დამსწრე საზოგადოება იმაში, რომ ამ ღონისძიებიდან მას საფრთხე არ ემუქრება. გასაგებია, ჩვენ დაახლოებით 9/2 ბიუჯეტის მივგდის უსაფრთხოებაში. ანუ რასაც კი ჩვენ სპონსორებისგან ვიღებთ თანხას, 9/2 მიდის ელემენტარული ბლოკების, ეს ბეტონის ბლოკების გადაზიდვა გადმოზიდვაში. 10 ტონაზე მეტი, ანუ 10 ცალზე მეტი ვერ გადააქვს ერთ გზაზე ტრაილერს. ანუ ეს არის. ანუ ბეტონის ბლოკები გადაგაქვთ უშუალოდ კი, გადაგვაქვს და ეს იმხელა ხარჯია ერთი გზა რო გათვალოთ. ამ წეს სჭირდება ამ ყველაფერს. დაახლოებით 400-500 ლარი უნდა 10 ცალის გადაზიდვას და ჩვენ ტერიტორიას დაახლოებით 100-120 ცალი გვჭირდება ხოლმე. მით უმეტეს ცოტა თუ დაშორებულია იმ ადგილიდან, საიდანაც მიგვაქვს, ხო ხვდებით რამხელა ხარჯია ამ წესთვის. ამიტომ ჩვენთვის უსაფრთხოება ერთ-ერთი მთავარია ეს მოაჯირები, ბლოკები და ასე შემდეგ საკმაოდ დიდი თანხა მიდის იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დავაორგანიზოთ. იმიტომ რომ ჩვენი პრინციპი არის ზუსტად ის, რომ გადმოდი უსაფრთხო ტერიტორიაზე, იმიტომ რომ არ შევქმნა სხვა საფრთხე და ჩვენ თვითონ თუ შევქმნით საფრთხე, რა თქმა უნდა, უკვე აცდება იდეა. ესე იგი, ალბათ მაქსიმალური დაცვა, იმიტომ რომ ხა წარმოვიდგინე ვიზუალურად, აი ეს უმძიმესი რაღაც წონის მქონე ბეტონის მასა, რომელიც იცავს მაყურებელსა და მანქანა ავტომობილს შორის დისტანციას. კიდე, ანუ ბეტონის ბლოკებს მერე 2 მეტრაში უკვე იწყობა მეტალის კონსტრუქცია, რომლის მერეც დგას უკვე მაყურებელი, იმიტომ რომ ბეტონს როცა ეჯახება, ბეტონი შეიძლება გადმოყირავდეს და რო არ დაზიანდეს. და კიდევ არის დაცული ტერიტორია. ძალიან კარგი, ეს მხოლოდ მისასალმებელია. მცირე სარეკლამო პაუზა მოგვიახლოვდა, ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს აუცილებლად. მე შევახსენებ მსმენელებს, რომ დღეს გიგი ტუღუში გვესტუმრა, გახლავთ BMW Club Georgia-ს დამფუძნებელი და კიდევ უამრავი რეგალი ის ქონე ადამიანი, რომელთანაც ძალიან საინტერესო საუბარი გველის მომავალშიც
მცირე სარეკლამო ჭრის შემდეგ ვაგრძელებთ. რეკლამა Tumbo, ლიდერი კომპანია წყლისა და ჰაერის სისტემებში გთავაზობთ. წყლის ტუმბოებისა და ჰაერის სისტემების მრავალფეროვან არჩევანს. ძირითადი მომხმარებლები, ფერმერები და მევენახეები, სარწყავი სისტემებისა და ჭაბურღილის ტუმბოების სამონტაჟო კომპანიები, სამშენებლო კომპანიები და საწარმოები, საავადმყოფოები და სტომატოლოგიური კლინიკები, საავტომობილო სერვისები. დეტალებისთვის დაგვიკავშირდით 2 427 427. მისამართი აკაკი ბელიაშვილის 23. ასევე ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორია. ბათუმი, გრიბოედოვის 67. Tumbo, ლიდერი კომპანია წყლისა და ჰაერის სისტემებში. განგაშია, გავდივართ. ვიდეო კამერები გადაამოწმეთ. ცოცხალი დაცვის ჯგუფები ყურადღებით. ტექნიკური სამსახურის მზადყოფნა. სახანძრო სიგნალიზაცია ფუნქციონირებს. დაცვის სამსახური მაგისტრი. ყველა რისკი დაზღვეულია. მაგისტრი 16 წლიანი გამოცდილება. მაგისტრი ნომერ 1 ოქროს ბრენდის მფლობელი. მაგისტრი, დარგის ლიდერი. დაცვის სამსახური მაგისტრი. დირექტორი თადარიგის პოლკოვნიკი თორნიკე ჯოჯოა. ტელეფონი 599 11 20 20. Green Garden-ი გთავაზობთ. მცენარეთა ფართო ასორტიმენტს, ვარდის სელექციურ ჯიშებს, ნერგებს, ბოლქვებს, მათი მოვლისა და გამრავლების წესებსა და პირობებს. მომსახურების მისაღებად ეწვიეთ ვებგვერდს greengarden.g. მოგემსახურებით ადგილზე მიტანის სერვისით მთელი საქართველოს მასშტაბით. მისამართი: წნეთის ქუჩა 37, ტელეფონი 579 03 24. Green Garden-ი გააშენე მშვენიერი ბაღი შენს მიწაზე. რადიო ჩვენებურის სარეკლამო სამსახური 2 38 18 90. რადიო ჩვენებურის პირდაპირ ეთერშია ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. გადაცემის სპონსორია კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი. კასპერსკი. გააქტიურე მომავალი. მაშასე მეგობრებო დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ გიგი ტუღუში, რომელიც ასევე გახლავთ Georgian Drift Series-ის დამფუძნებელი და ასევე BMW Club Georgia's ხელმძღვანელი და დამფუძნებელი. გიგი, ძალიან საინტერესო იყო შესავალი, მაგრამ უამრავი კითხვა მაქვს, იმიტომ რომ მე თვითონ რატომღაც ჩამორჩი ამ ავტოსპორტს და ვერ ვადევნებ თვალყურს და ვიცი რომ უამრავი ღონისძიება ტარდება, საინტერესო ღონისძიებები, არც თუ ისე დიდი ხნის წინ ჩატარდა თუ არც რეტრო ავტომობილებთან დაკავშირებული ღონისძიება რუსთავში და ძალიან ლამაზად გამოიყურება, მე მხოლოდ ფოტომასალა ვნახე, თუმცა ჩვენ ვაშუქებდით აქ და ძირითადად მოდი იქიდან დავიწყოთ, გავაგრძელოთ საუბარი უბრალოდ აი დრიფტის შემთხვევაში, დრიფტი კონკურსის ჩემპიონატის შემთხვევაში, როგორ ვზომავთ, ვინ გახდება ჩემპიონი, ეს რა პარამეტრებით იზომება პირველ რიგში ჩაგვახედოთ. ეგ ძალიან პრობლემატურია. ეგ არის ერთ-ერთი ისეთი რამე, რასაც ავტოსპორტსმენებს ყოფს, ასე ვთქვათ. როგორც ხატრულ გიმნასტიკაში, ხო სწორია ეგ სიტყვა? კი. ხო. არის სუბიექტური შეფასება, როგორ გააკეთა კონკრეტული რამე. ანუ ეს არ არის დროზე გავლა, ეს არის როგორ გაიარა. ამიტომ ყველა სამი ჟიურია და სამი ჟიური აფასებს როგორი ბოლით, როგორი სტილით. სამი ალბათ იმიტომ რომ კენტი უნდა იყოს. ხო, რა თქმა უნდა, ერთი ამბობს ამან გაიმარჯვა. აზრიურად რომ არ გაიყოს. ამან და კი ბატონო. მაგრამ ხო, ისეთი არის წესები, როდესაც უკვე კარგად ისწავლი, რა შეიძლება, რა არ შეიძლება. უცხო თვალით ჩანს, რომ ისეთია სუბიექტურია, მაგრამ რეალურად არ არის სუბიექტური, ობიექტური შეფასებებია, საიდან გამომდინარეც წყდება ვინ გაიმარჯვა კონკრეტულ გარბენში. ორი ავტომობილი მიდის ერთად მოცურებული გვერდ, ჯერ ერთია წინ, მერე მეორეა წინ. მხოლოდ ორი ერთ ჯერზე. დიახ. წინა ავტომობილი ასრულებს დავალებას, რაღაც სად უნდა გასრიალდეს, როგორ უნდა გამოსრიალდეს, უკანას მიზანია, რაც შეიძლება ახლოს მიყვეს და გაიმეოროს იგივე, რასაც აკეთებს წინა. ამიტომ ორი გარბენის ვინ უფრო კარგად გაყვა, ვინ უფრო კაი დავალება შეასრულა, რაც ჟიური მიცა, წყდება გამარჯვება. ანუ პირველი არ არის მონაწილე უშუალოდ, თუ პირველიც მონაწილეობს ამ ყოველ. ორივე ერთდროულად დადიან. გამარჯვების უფლება პირველსაც აქვს? რა თქმა უნდა, ჯერ ერთი იდგება, მერე მეორე და ანუ დუელია და გამარჯვებულს ირჩევენ ამ ორიდან ერთ-ერთს, უკვე ჟიური ირჩევს.
აი თქვენ როცა მოყევით ახლა ეს ყველაფერი და წარმოვიდგინე ვიზუალურად მართლაც სურვილი ჩნდება რომ ან თუ არ იჯდე ამ ავტომობილში მონაწილე იყო, ну ვისაც აქვს ადრენალინის გზნობა, თავის ჩაჯდომა ძალიან ბევრი ძალიან ისეთი სურვილია და საკმაოდ ძვირიანი სურვილი და სერვისია, როდესაც აკირავებენ ხოლმე გვერდზე ჩაჯდომის უფლებას ყველა ქვეყანაში. გააქვთ ეს სერვისი თქვენ? ჩვენთან არ არის ჯერ ეგრე განვითარებული იმ უსაფრთხოების გამო, ისევ ანუ საჭიროა გვერდზეც ყველაფერი ომოლოგირებული იყოს, ლიცენზირებული იყოს უსაფრთხო, რომ თქვათ შეჯახების შემთხვევაში არ დაზიანდეს გვერდზე მжდომიც. და ამიტომ უნდა ეცვას და ასე შემდეგ ყველაფერი უსაფრთხოდ. მოდი ბიზნესზე ვისაუბროთ. თქვენ საკმაოდ გაშალეთ მასშტაბები, ესე ვთქვათ. უკვე ევროპის ჩემპიონატზე გვაქვს საუბარი. საუბარი გვაქვს უკვე 8 წლიან ისტორიაზე, რომელიც დრიფტს ეხება. ეს არ არის, ესე ვთქვათ, სახუმარო თემა, არ არის უბრალოდ გართობა, უკვე ამას აქვს ორგანიზებული სახე. კეტავთ ქალაქის ცენტრებს, ხო? ნუ რა თქმა უნდა ნებართვით და ლეგალურად, მაგრამ მაინც ფინანსები და ზოგადად რაზე დგას ეს საქმიანობა? თქვენ ახლა აღნიშნეთ, რომ თქვენი შემოსავლის დიდი ნაწილი მიდის უსაფრთხოების ზომების დაცვაში. ასევე აღნიშნეთ, რომ არის ფოტო, ვიდეო მასალის გადაღება. ანუ უამრავი ადამიანია ჩართული ამ პროცესში და ალბათ backstage-ზე, ეგრეთ წოდებულზე, უამრავი ადამიანი კიდევ მუშაობს იმისთვის, რომ ყველაფერმა იდეალურად ჩაიაროს. პირველ რიგში კითხვა მექნებოდა, რომ არის თუ არა რაიმე სახის ბიუჯეტი ჩამოყალიბებული ამ ორგანიზაციებისთვის და რითი ივსება ეს ბიუჯეტი და რითი კონტროლდება? მოდი ესე ვიტყოდი, რომ ავტოსპორტი საქართველოში არის ერთ-ერთი ლიდერი სპორტი. ანუ მე ვამბობ დასწრებით და ინტერესით ქართველი ხალხის. ანუ გვიყვარს ქართველებს ეს კი, ავტოსპორტი, იმიტომ რომ ჩვენს ღონისძიებაზე როცა მოდის 2, 3, 5, 10,000 ვთქვათ მაყურებელი დიდ ღონისძიებაზე. იგივე სხვა სპორტებთან პარალელი რო გაავლოთ ეროვნულ ჩემპიონატზე, მიხვდებით რომ იქ 100-200 კაციც ძლივს მიყავთ, როდესაც მათთვის სტადიონები აშენებული და ჩვენ კიდე არ გვაქვს და ქალაქში არ გვაქვს ფაქტიურად არანაირი მსგავსი ადგილი. რაც შეეხება ბიზნესს, რაზე დგას? ბიზნესი არ არის, მე ვიტყოდი რომ მთლიანად დგას ეს თავშეწირვაზე კონკრეტული ადამიანების და ენთუზიაზმზე ძალიან ბევრი ადამიანის, იმიტომ რომ ჩვენი სურვილია რა თქმა უნდა ეს ბიზნესში გადავიდეს და პირველი მიზანია, იმიტომ რომ სადაც კომერცია, იქ ზრდა და პროგრესი ძალიან დიდია. კი, ნელ-ნელა ყველა ბიჭებსაც სპონსორები უჩნდებათ, მრბოლელებს და ჩვენ ყავს კი 5 ისეთი სპონსორი ყავს, რომელიც გვერდში გვიდგას. შეიძლება დავასახე. კი ბატონო, ნუ ეს მუდმივი მოქმედი სპონსორებია როგორც თქვენ. ერთი წლის განმავლობაში იდება ხელშეკრულება, რომ მთელი წლის, ანუ სეზონზე, საბოლოო სეზონზე გვიდგებიან გვერდში. ეს არის თქვათ სეზონის წარმომადგენელი ჩვენი სოკარ ჯორჯია პეტროლიუმია, ძალიან აქტიურად უკვე წლებია გვიდგას. ახალი სპონსორია ეს გენერალური კროკობეთი და გვიდგა გვერდში. ასევე დრაივია, ენერგეტიკული სასმელი გაიცნობთ ძალიან მალე ძალიან მაღალი ხარისხის ენერგეტიკული შემოვა და იმედია მოგეწონებათ და ანაგი დეველოპმენტი და Lenovo Georgia, ანუ ტექნოლოგიური პარტნიორია Lenovo Georgia და ანაგი დეველოპმენტი უკვე. ეს სპონსორები რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, რეალურად ჩანს რომ ყველა თავისი პროდუქციით საჭირო სპონსორი, ანუ საწვავი, ტექნოლოგიური, აი მშენებლობა ვერ დავაკავშირე ალბათ ბეტონის ფილებს. ეგენი ყიდიან ყველაზე ექსკლუზიურ აპარტამენტებს, ბინებს და ასე შემდეგ და ავტოსპორტი არის რა, რო ყველაზე მაგარი ავტომობილები დრაგზე, ყველაზე სწრაფი, ყველაზე ძვირიანიცა. ამიტომ ყველაზე ისეთი ხალხი, ვისაც შეძლებული ადამიანები მოდიან ჩვენ ღონისძიებაზე. გასაგებია. ამიტომ სამიზნე აუდიტორია გასაგებია, კი. უბრალოდ აქ ანუ თვითონ სამშენებლო კომპანია მონაწილეობს ფინანსური დახმარებით და არა უშუალოდ პროდუქტით, ხო? ყველა აბსოლუტურად მონაწილეობს ფინანსურად და არა რამე პროდუქტით. კარგი, თუ შეგიძლიათ გითხრათ რა ჯდება ერთი ღონისძიების ორგანიზება უხეშად, რა თქმა უნდა, ახლა დეტალებში ვერ ჩავალთ, მაგრამ მაინც აი თქვენ აღნიშნეთ, რომ საქართველოს ჩემპიონატი დრიფტში ტარდება უკვე რამდენი წელი, აი წინა წლის მაგალითად ღონისძიება პანდემიამდელი, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ პანდემიამ ყველაფერი შეცვალა და ალბათ იქაც მოკრძალებული იყო ფორმები. აი პანდემიამდელი ბოლო ღონისძიება დაახლოებით რა დაჯდა? საშუალოდ ჯდება, აი პატარიდან 20-30,000 ლარის ფარგლებში ჯდება ერთი ღონისძიება, აი
შინაურობით ჩატარებული. სხვა რომ ჩაატაროს ალბათ 50. ნუ იქ ახლობელი მეგობარი, ვიღაცა ხათრით, ვიღაცა ენთუზიაზმით ხო, გასაგებია. იმიტომ რომ ნახევარ-ფასად ვაკეთებთ ყველაფერს ესეთ შინაურობით და გამოცდილი ხალხი, თორე ნუ ახლა როდესაც აი იგივე Red Bull-მა ჩაატარა ახლა ხანს, ნუ არ ამგონია 100-ზე ნაკლები დაждომოდათ ერთი ღონისძიება. ეს თანხა არის ძირითადად სულ სპონსორებიდან მთლიანობაში შემოსული თუ თქვენ ყიდით ბილეთებს დაუშვათ და იგივე დამსწრე საზოგადოებისგან რაღაც შეიძლება შენატანიც იყოს. ბილეთები რეალურად ძალიან უმნიშვნელოა, იმიტომ რომ ახლა მაგალითად აი ახლა ბოლოს ფესტივალზე ნუ რაღაცა 500 ბილეთი გაიყიდა, იმიტომ რომ უფასო იყო BMW-ებისთვის შემოსვლა და ასე შემდეგ. ბევრ შეღავაც ვაკეთებთ, ბევრი გთხოვს ხოლმე რომ თუ შეიძლება შემიშვათ, ძალიან მიყვარს თქვენი ღონისძიება და უარს ახლა ვერ ეტყვი როცა ადამიანს უჭირს და და შენს ღონისძიებას დაასწრება. რეალურად ეგ არის ხოლმე ჩვენთვის ძალიან ცოტა, მთლიანად არის დამოკიდებული სპონსორებზე ჩვენი ღონისძიება. სახელმწიფო დაფინანსებაზეც ფაქტიურად არ ვართ. მე მყავს მეგობარი, რომელიც დაკავებულია off-road სპორტით და ხშირად გვისაუბრია ჩვენ ამ თემაზე, ის საქართველოს ჩემპიონია სხვათა შორის. მისი ძირითადი პრობლემა ყოველთვის იყო და არის და საერთოდ მისი კოლეგებისაც ეს არის სპონსორის მოძიება. უშუალოდ სპორტსმენზე მაქვს საუბარი. თქვენ აღნიშნეთ, რომ ბიჭებს ხშირ შემთხვევაში ყავთ კონკრეტული სპონსორები. ამ სპონსორების მოძიებაში თავად არიან ჩართულები თუ თქვენ ეხმარებით როგორც ორგანიზაცია? იმის გამო რომ თქვა სიტყვაზე მე რომ მივდივარ სპონსორთან და არ აქვს საშუალება რომ ჩაერთოს სეზონზე, ანუ იმ ხელა ბიუჯეტი ვთავაზობ, უკვე მრბოლელებს დაუდგეს გვერდში და ისინი დაასპონსოროს. არიან უკვე ჩვენთან პროკლასი და პროორია. პროკლასში არიან ადამიანები, ვისაც 2-3 სპონსორი ყავს თითო ავტომობილზე, თითო სულ ერთი ავტომობილია. და ისეა, უკვე უნაზღაურდებათ მინიმუმ ხარჯი, რასაც გადიან. კი, რთულია, მაგრამ ლიდერებს ასე ვთქვათ, უნაზღაურდებათ, ანუ რასაც შედიან, ძირითადად რაც ხარჯი აქვთ, სპონსორები ეხმარებიან. და მოძიებაში ჩვენც ვეხმარებით, თვითონაც იძიებენ და იმას დავაფიქსირებ, რომ ძალიან დიდია რეიტინგი საავტომობილო ღონისძიებების. ანუ ერთი ღონისძიება საშუალოდ ხილვებით, როცა საინტერესო ღონისძიებას ვატარებთ, მილიონამდე თავისუფლად ადის რა. ანუ ვიდეო მასალას გულისხმობ. ვიდეო, ფოტო, ტელევიზიების ჩართულობა და ასე შემდეგ. ანუ ბევრი ტელევიზია მოდის ვიდეოებს ძალიან ბევრი ნახვა აქვს, ფოტოებს ძალიან ბევრი ნახვა აქვს და საშუალო ინტერაქტივი არის ხოლმე მილიონი და ეს იმხელა რეიტინგია, რომ ნებისმიერ კომპანიას ურჩევნია პოზიტიური რეკლამა გააკეთოს მრბოლელში, ვიდრე თქვა დაბუსტოს რაღაც ნეიტრალური პოსტი. მესმის. თქვენ ახსენეთ ხარჯი, რომელიც დაკავშირებულია უშუალოდ მანქანასთან და მრბოლელის პრობლემას წარმოადგენს. ამ შემთხვევაში რა ხარჯებთან აქვს მრბოლელს საქმე? ანუ სულ მე სიმართლე გითხრათ, იმდენად მიყვარს ავტომობილი, ავტომოყვარული ვარ, მაგრამ ვარ როგორი იცით, აი ძალიან ფაქიზი და ცდილობ რომ ზედმეტად მანქანა არ შევაწუხო, რაღაცა იქით უფრო გადავყვე, ვიდრე აქეთ გამოვიყენო ის. აი თქვენ შემთხვევაში ისეთ რამეებს ვხედავთ ჩვენ ვიდეო მასალაზე, რომ სულ გვეცოდება ეს ავტომობილი, რომ ვაიმე ახლა ეს მანქანა გადასაგდები გახდა, აი რა ხარჯია ძირითადი და რისი შეკეთება უწევს ავტომობილს გამოსვლის შემდეგ, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. გააჩნია ვინ როგორ საბურავი გასაგებია თავისთავად ხო? ვინ როგორ მოიხმარს ავტომობილს, ისე ორი კატეგორია. ვთქვათ, BMW-ს კლუბში უფრო ყავს ისეთი ადამიანები, ყავს ისეთი, ვინც ძალიან უფრთხილდება და თითოეულ დეტალს, ორიგინალს, ექსკლუზიურს და ასე შემდეგ გააყენებს. რაც შეეხება სპორტში, ისეთი ხალხია, რომ აი ბოლომდე ხმარობს ავტომობილს და არ უფრთხილდება, რა თქმა უნდა და ხარჯი არის მან აბსოლუტურად ყველაფერი. ხან ყუმბარა ჩაწყდება, ხან ხიდი, უშუალოდ კონკურსის მსვლელობის ჩემპიონატის მსვლელობის დროს, შეჯიბრის, რა თქმა უნდა, ვარჯიშებზე ძალიან დიდი რესურსი მიდის, ასევე საბურავი მიდის, რა ვიცი, ძალიან დიდი რაოდენობით და როდესაც თქვა წყვილი 300-400 ლარამდე ადის და ყოფნის ორგარბენზე ძალიან ბევრი იწვება და რესურსი, ანუ დატვირთვა დრიფტზე არის ყველაზე ერთ-ერთი დიდი ავტომობილებზე, იმიტომ რომ სხვანაირი ეს ბუქსაობით რო დადის ავტომობილი. რა თქმა უნდა, გიგი ძრავიც და კოლოფი გადაცემათა ამასაც ხომ აწვება ძალა და რეალურად ძალიან ძვირადღირებული ნაწილებია. ამ შემთხვევაში რას ვშვებით? ანუ
არის შემთხვევები რომ მოტორმა ძრავმა თუ თქვა რომ დამანებით დავიმე ჩემი ვიარე კარგად იყავ. რა თქმა უნდა ძალიან ხშირად არის როგორც ვარჯიშებზე ასევე ისე. და უღირთ ეს ამ სპორტსმენებს ეს ხარჯი იმად რომ გააგრძელონ უღირთ იმ გულშემატკივრის აპლოდისმენტის ფასად, რაც ანთებული თვალებით უყურებენ და შესწერიან და მერე მისახილს გაიძახიან, რა თქმა უნდა და თქვენ ახსენეთ თავში რომ გაქვთ ავტომობილი, რომელიც არის გამოსვლებისთვის, ანუ მონაწილეობის, ანუ ხართ ერთ-ერთი სპორტსმენი როგორც არა ხო? ჩემ ღონისძიებებზე აი ორი კვირა ფაქტიურად არ მძინავს. თქვენი ავტომობილი თუ გადის ღონისძიებებზე? კი, ჩემი მეგობარი გამოვიდა და ეხლა კვირას ფესტივალზე ხვირწინ დამიმტვრია. ანუ ღირს თუ მეც რა უნდა მეკითხათ, აი ის აპლოდისმენტები, ის სიყვარული, ის გულშემატკივრობა ღირს თუ არა იმ ხარჯად, რომელიც აქეთ გვხდებათ წინ? რა თქმა უნდა, ღირს და ერთი წამით არც დავძაბულ ვარ არც არაფერი, უბრალოდ მაგ დროს იცი რომ ჩვეულებრივი პროცესია ეს. დაამტვრევ, აწყობ. არის ეგეთი ალექსანდრე ხეროდინაშვილი, შაბათს დაამტვრია ავტომობილი, სახში წავიდნენ ევაკუატორით, დაამტვრია, არ ხვია კადრებს რო განახებთ, მიხვდები დაიფლითა. დაილეწა ხო? ირგვლივ თლიანად ავტომობილი და კვირას აწყობილი მოვიდა თლიანად. ერთ დღეში? ერთ ღამეში. ერთ ღამეში. აი, ალბათ ძალიან დიდი სიყვარულია საქმის და ენთუზიაზმი. გუნდი ძალიან ბევრს ნიშნავს, ასევე ტექნიკური გუნდი, ვინც გეხმარება ამ ავტომობილის გამართვაში. რამდენი ადამიანი არის თქვენ საქმეში ჩართული დღეის მდგომარეობით? გულისხმობ, რა თქმა უნდა, დრიფტს, იმიტომ რომ კლუბი გასაგებია, რომ ზოგადი წევრებისგან შედგება. საშუალოდ არის 100 ადამიანი, 100 არა, 70 ადამიანია დაცვის მიღმა ვამბობ. 70 ადამიანია, რომელიც საორგანიზაციო გუნდია და ვირჩევთ ხოლმე კონკრეტული ღონისძიებისთვის, რომელი გუნდი, რომელი ადამიანი გვჭირდება იმ ეტაპზე და რა პოზიციაზე, იმიტომ რომ ყველა ლოკაცია ერთმანეთისგან განსხვავდება აბსოლუტურად. საინტერესოა ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბროთ უკვე ფინანსებზე და ხარჯებზეც. გადის თუ არა თქვენი ორგანიზაცია მოგებაზე პირდაპირ ეს მინდა გკითხოთ და რჩება თუ არა იმდენი საშუალება იმისა რომ შემდეგი ღონისძიება საკუთარი სახსრებით დაუშვათ ან რაღაც ავტომობილებს ხელი შეავლოთ ან ინფრასტრუქტურისთვის საჭირო ინვენტარი შეიძინოთ აი პლუსზე თუ გავდივართ მარტივი კითხვა ერთადერთი ჩემი მიზანი არის ხოლმე რომ პლუსზე რაღაც ორი თეთრი ჩავარდება თუ არა აი სახჭურვილობა შევიძინოთ რაც მერე ჩვენი იქნება და აღარ მოგვიწევს ქირაობა ეს იქნება ფიშკა ანუ ის კონუსები რაც აფერადი ბეტონები თუ ასე შემდეგ ანუ მაგებს ვყიდულობთ რომ მერე აღარ მოგვიწევს არც ქირაობა და ანუ არ ვიყოთ დამოკიდებული სხვაზე მიზანი ისევ იგივეა გავხდეთ კომერციული ორგანიზაცია მაგრამ ჯერჯერობით ხელფასზეც კი ვერ აყვავს ხალხი ანუ მუდმივზე რომ ჩვენთან იმუშაონ და ასე ვთქვათ იზრუნონ ანუ ენთუზიაზმით ბიჭები თავისით აპიარებენ იმაშვებიან ამაშვებიან ანუ რეალურად ჯერჯერობით რა თქმა უნდა პლუსზე ზედმეტი ალაპარაკი მაგრამ ერთადერთი მიზანი ეგ არის რომ გავხდეთ კომერციული და გავხდეთ ყველაზე როგორც კი კომერციული გავხდებით ძალიან დიდი ტემპით წავალთ წინ მაგიტომაც ვუყურებთ ძალიან დიდი ინტერესით ევროპის ჩემპიონატს რომ ვანახოთ საქართველოს რა არის ავტოსპორტი და რამდენი ვართ. არის თუ არა დღეს საქართველოს ბაზარზე მსგავსი ზომის მოთამაშე იგივე სფეროში ავტოსპორტში, როგორც თქვენ ხართ და როგორ ესე ვთქვათ ღონისძიებებსაც ატარებთ ამ მასშტაბის ღონისძიებები თუ ტარდება პარალელურად? პარალელურად ძალიან უჭირთ ორგანიზატორებს იმის გამო რომ სპონსორები ძალიან სხვა ავტომობილო კლუბები თუ არიან მსგავსად ორგანიზებულები. თქვენ როგორც ვიცი ფანები თქვენს ფან პეიჯზე 190,000-ია თუ არ ვცდები. ყველაზე დიდი კლუბია რაც საქართველოში არსებობს, ხომ ასეა? ძალიან უჭირთ, ანუ ჩვენ რო დავიწყეთ მაშინ ბევრი ორგანიზატორი იყო. მე ისე გაჭირდა, არ ვიცი რატო გაჭირდა, თვითონ კომპანიების ბრალიც არის, იმიტომ რომ არიციან სად უნდა გააკეთონ ინვესტიცია სწორად და რაღაც ბუსტებში და იმეებში მიხელა თანხებს იხდიან, როცა შეუძლიათ იგივე ეს ორგანიზატორები დააფინანსონ და გულისხმობთ ბიზნესს ალბათ, ბიზნეს სექტორს, ხო? და 10-ჯერ მეტი რეკლამა მიიღონ, 10-ჯერ მეტი პოზიტიური რეკლამა მიიღონ და არა ის ვთქვათ რაც ბუსტით უბრალოდ
ჩასქროლავდა აბსოლუტურად 0 რეაქცია. კი ბატონო, გეთანხმები თამაში აბსოლუტურად. ხო და სპონსორებს რაც შეეხება, აი ძალიან მადლიერი ვარ თითოეული სპონსორის რატომ? იმიტომ რომ ზუსტად ესმით ვისთან აქვთ ურთიერთობა და რატო აკეთებენ ჩვენთან ინვესტიციას, იმიტომ რომ ხედავენ ფიდბექს, ანუ უკუ რეაქციასაც. რაც შეეხება იყო ისეთ სპონსორებიც, აი უფროსთანო კარი შეუღია, რალი გვინდა და აი რა რალი ჩაიხედე რას ვაკეთეთ. ხო, აი ზოგისთვის ასეა. ციფრებს შეხედე, რამდენი ვართ, რაღაცას შეხედე და მე უკვე გადაწყვიტე. სულ რომ მართლა აი აბსოლუტურად აცდენილი კომპანია იყო ავტოსპორტისგან, ეს ციფრები, ხო, მიზნობრივი ახალგაზრდები, ვისაც არ აინტერესებს, არ მესმის რა ინტერესებს რა. ალბათ ერთადერთი არის კატეგორია საჭმელს და იმაზე, ეს დიასახლისები. დანარჩენი ყველას უნდა აინტერესებდეს ენერგიული ხალხი, ხო? ბოლო დროს ვერ იტყვი რომ დიასახლისებიც არზიან BMW-ზე და კარგი დიდი ჯიპით არ ჩაგიგვლიან გვერდით. გიგი, აუცილებლად ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან მოვლენაზე. ეს არის ვეცდები ახლა სწორად წარმოვთქვა, ეს არის Drift Masters European Championship. ანუ Drift Masters-ი ეს არის სახელწოდება, ჩემპიონატი, ფინალი, რომელიც ტარდება საქართველოში. ძალიან მაინტერესებს მე როგორც რიგით ქართველს, რატომ ტარდება ეს ღონისძიება საქართველოში, როგორ მოვიპოვეთ ეს უფლება. დაახლოებით 6 წელია ვიბრძვი ამ ღონისძიებისთვის, მეც და მეუდმელაძესთან ერთად ვარ ორგანიზატორი ამ თემის. მოდი ფინანსურ თემას დაუბრუნდები ერთს შემოსავლიანობაზე თვითონ ამ ბიზნესის. მე ვიყავი სტუმრად ფორმულა დრიფტის იგივე ამერიკის სერიების ორგანიზატორთან, რომელიც აკეთებს ზუსტად იგივეს, რასაც ჩვენ. უბრალოდ მასშტაბები ხვდებით, რომ რადიკალურად განსხვავდება. თითო ღონისძიებაზე მოგება აქვს $5 მილიონი. ჩვენ იმდენი მინუსი გვაქვს თითო ღონისძიებაზე, სპონსორები რო არ ყავდეს, ფიზიკურად ვერაფერს ვერ გავაკეთებდით. ვერ გააგრძელებდით. ვერც გავაგრძელებდით და ვერაფერს ვერ ვიზამდით და ანუ მაყურებლისგან შედის მარტო $2 მილიონი რა. საოცარი ისინია. სასტარტოები იქ არის ვთქვათ $3-დან $5,000-მდე, როცა ჩვენთან არის $100 ვთქვათ სიტყვაზე რა. ხო და სასტარტო რას გულისხმობს? მონაწილეობის თანხა. თანხა, დიახ. ეს $100-ია, კარგია რომ ვახსენეთ. კი ბატონო. დიახ. ჩვენთან $100-ია, მაგრამ ხშირად ანუ $100-ია, მაგრამ აი ამ შემთხვევაში მაგალითად სოკარი უზრუნველყოფს, რომ ნებისმიერ რბოლას რაც არ უნდა რაოდენობის საწვავი დაჭირდეს რბოლის დროს, უსხამთ უფასოდ. მშვენიერი. ხო, ანუ ეს კიდე ხელშეწყობა ამ რბოლელების რეალურად ის $100-იც ფაქტიურად არაფერს არ იხდიან. კი ბატონო. ესე რომ შევხედოთ, რაც შეეხება რატო გადაწყვიტეს, ჩვენ ვართ ძალიან ქართველები ვართ, აი ვიცით ერთ მუშტად შეკვრა ზოგადად რა, როცა აი თქვათ იგივე ზაზაფაჩულიაზე წესები შევაცვლევინეთ NBA-ის, ხო? NBA ზაზაფაჩულია კი ბატონო. ხო, ნუ აი დღემდე ყოველს ახსოვს და ეს შეუძლებელია ვინმე დაივიწყოს. ანალოგიური ხდებოდა ევროპის ჩემპიონატზე ვიდეოებში, როდესაც ქართველი მეუდმელაძე გამოდიოდა, ნუ იმდენი საქართველოს დროშა იპოსტებოდა, რომ თლიან კომენტარებში, ხო? აი 1000-ობით იყო, მარტო საქართველოს დროშები ესე რომ სკროლავდი, მეტი არაფერი არ ხდებოდა და გაგიჟდნენ ეს ორგანიზატორები, ვინ ხართ თქვენ, რა გინდათო რა და გავიტანეთ ჩვენი ხო და პანდემიაში ზუსტად დავპატიჟეთ როგორც იქნა, ეს არის უკვე მესამე სხვებიც ყავდნენ ჩამოყვანილი, ანუ ორგანიზატორები ამ ინტერესით, მაგრამ მესამე თაობა არის უკვე ეს ვინც ჩამოვიყვანეთ და პანდემიაში თავის თვითმფრინავით მოფრინდნენ და ამ შემდეგ. და რო ნახეს, რომ რას თავაზობდით, იგივე რა თქმა უნდა სახელმწიფო დაგვიდგა გვერდში, რომ გვაძლევს ყველაზე კარგ ადგილს ამ ღონისძიებისთვის, იმიტომ რომ თხოვეთ სხვანაირად ვერ დავაინტერესებდით, რომ ევროპა ჩამოგვეტანა თბილისში. ეს თქვენ საუბარი გაქვთ თვითონ არეალზე, სადაც ჩატარდება არათაშვილის ხიდზე, დიახ, და ირგვლივ ლოკაციაზე ისეთი ლამაზია, რომ მსგავსი დრიფტში ფაქტიურად არ ჩატარებულა არსად. მე მსვენელს ვეტყვი 4-5 სექტემბერი, ეს არის ღონისძიების ჩატარების თარიღი თბილისში, ესე ვთქვათ, რიყის ტერიტორიიდან, იუსტიციის დოქებიდან და გადმოსული ხიდზე, იუსტიციის სახლამდე.
ეს ტერიტორია იქნება დაკეტილი იმისთვის, რომ ჩვენ ნახოთ ძალიან საინტერესო სანახაობა ევროპის ჩემპიონატის ფინალი დრიფტში. აი არ ვიცი, მე მგონია რომ მთელი ქალაქი და ქვეყანა შეიკრიბება იქ და ამ ყველაფერს არა მარტო ჩვენი ქვეყანა, იმდენი ტურისტი ჩამოვლენ, ანუ მილიონობით ფოლოვერები ყავს, ასე ვთქვათ, ინტერნეტში თითოეულ მრბოლელს. ესენი არიან 25 ქვეყნის, მინიმუმ 25 ქვეყნის 50-მდე მრბოლელი და თითოეულს იმხელა ფან-კლუბი, იმხელა ტექნიკა, ეს ავტობუსებით, ტრაილერებით. ეს ყველაფერი მომართული იქნება თვალები, ყურები ჩვენკენ. უბრალოდ ერთი კითხვა ჩნდება ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, მაყურებლისგან, როგორ ჩამოაქვთ ავტომობილები? ეს ანუ ზოგს თვითონ ავტობუსები აქვს, ისე მოწყობილი შიგნით დგება, ტრაილერი. სახმელეთო გზით? დიახ, სახმელეთო გზით, უკვე ტრაექტორია დაწყობილი გვაქვს მათთვის. ანუ სიტყვაზე იტალიელი მრბოლელი ჩამოვა სახმელეთო გზით, შემოვა თურქეთიდან ალბათ და თურქეთიდან არ მგონია უფრო ზღვით გადმოვლენ ალბათ. ზღვით. ბატონო, პირდაპირ ფოთში და შემიძლია რომ ძალიან ბევრი რეგულაციები აქვს თურქეთს და აი ისეთი თემა. მეზობელი ქვეყნები თუ მონაწილეობენ აღნიშნულ ღონისძიებაში? მეზობელი ქვეყნები რუსეთი იმონაწილეებს მხოლოდ სავარაუდოდ ერთ-ერთი ლიდერით გოჩა ჩივჩანია, ეგეთი ქართველია სხვათა შორის ეს ბიჭი, მაგრამ რუსეთის ჩემპიონია და რუსეთში მოღვაწეობს და თურქეთი იმონაწილეებს ასევე. კი ბატონო. ძირითადად იქნება ევროპა, ევროპის, ანუ თითოეული ქვეყნის ჩემპიონები დგება ეს ყველაფერი და ჩვენგან მთლიან ევროპის ჩემპიონატზე მონაწილეობს ორი მრბოლელი, ეს არის ნოდო კოდუა და მეულდ მელაძე და ფინალზეც რა თქმა უნდა იმონაწილეებენ უკვე ჩვენს სახლში, ასე ვთქვათ. რა ავტომობილებით არიან ბიჭები წამოდი? ორივე BMW-ია, ოღონდ რა თქმა უნდა ძრავები ორივეს სხვა უფრო დიდები უდგათ, ვთქვათ ნოდოს 1000-ხენიანი და მეულდს 600-ხენიანი. და ეს რომელი მარკის BMW-ზე, რომელი მოდელის BMW-ზე ვსაუბრობ? ერთი M-ი არის ნოდო კოდუასი და ჩაოლებრივი ლისიჩკას როგორც ვეძახით ჩვენ, ძალიან გვიყვარს. E36 ყავს მეულდს. ძალიან კარგი. რეკლამა მოგვიახლოვდა, ჩვენ შევისვენებთ რამდენიმე წუთით და გათამაშებითაც დაგებრუნდებით. გიგი ტუღუში მესტუმრა დღეს BMW Club Georgia-ს დამფუძნებელი და ასევე Georgian Drift Series-ის ხელმძღვანელი და დამფუძნებელი. ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ძალიან საინტერესო ღონისძიებაზე. ევროპის ჩემპიონატი დრიფტში ტარდება საქართველოში, თბილისში და ეს ისეთი ღონისძიება, რომელიც არ უნდა გამოგრჩეს, მე პირადად ვაპირებ რომ დავესწრო ამ სანახაობრივ შოუს. რეკლამა. სიახლე ლიდერფუდისგან დააგემოვნეთ სოსისი გაუდას ყველით. ისიამოვნეთ საოცრად მსუბუქი, ნაზი და დახვეწილი გემოთი. ლიდერფუდი, თქვენი ბედნიერი, გემრიელი მომენტებისთვის. კომპანია ჯუბა, თქვენი იმედი. ჯუბა გთავაზობთ ევაკუატორით და ავტოამწით საუკეთესო ფასებში ნებისმიერი ავტომობილის გადაზიდვას. დარეკეთ ჯუბაში 597 15 55 15. ჯუბაში სიახლეა. კომპანია ჯუბამ გახსნა ახალი ფილიალები თელავში, ქუთაისში, ზუგდიდსა და ბათუმში. ჯუბა მოგემსახურებათ სწრაფად და ხარისხიანად. დარეკეთ ჯუბაში 579 15 55 15. იქეიფეთ, მოილხინეთ და დარეკეთ ჯუბაში. ჩვენ უსაფრთხოდ მიგაბზანებთ თქვენ საყვარელ ოჯახში. ჯუბა, გისურვებთ ბედნიერ მგზავრობას. სარეკლამო კომპანია M-Sena გთავაზობთ თქვენი ბიზნეს საქმიანობისთვის ყველა საჭირო სარეკლამო პროდუქტის დამზადებას. მორბენალის ტრიქონები, ლაიტბოქსები, ელექტრონული ტაბლოები, ნებისმიერი ზომისა და ფორმის სტიკერების ბეჭდვა, სავიზიტო და პლასტიკური ბარათები. ჩვენ გთავაზობთ მაღალი ხარისხის ბეჭდვით პროდუქციას. ფლაერები, მისალოცი ბარათები, კრაფტის ჩანთები, ავტომობილების ბრენდირება საუკეთესო ხარისხის სტიკერებით. ჩვენი მისამართია: ნუცუბიძის მეორე პლატო, ბესარიონ ჟღენტის 31. დაგვიკავშირდით 59599 ან მოგწერეთ M-Sena-ს Facebook გვერდზე და მიიღეთ ამომწურავი ინფორმაცია. განგაშია, გავდივართ. ვიდეო კამერები გადაამოწმეთ. ცოცხალი დაცვის ჯგუფები ყურადღებით. ტექნიკური სამსახურის მზადყოფნა. სახანძრო სიგნალიზაცია ფუნქციონირებს. დაცვის სამსახური მაგისტრი. ყველა რისკი დაზღვეულია. მაგისტრი 16 წლის. რადიო ჩვენებურის სარეკლამო სამსახური.
განგაშია, გავდივართ. ვიდეო კამერები გადაამოწმეთ. ცოცხალი დაცვის ჯგუფები ყურადღებით. ტექნიკური სამსახურის მზადყოფნა. სახანძრო სიგნალიზაცია ფუნქციონირებს. დაცვის სამსახური მაგისტრი. ყველა რისკი დაზღვეულია. მაგისტრი 16 წლიანი გამოცდილება. მაგისტრი ნომერ პირველი ოქროს ბრენდის მფლობელი. მაგისტრი, დარგის ლიდერი. დაცვის სამსახური მაგისტრი, დირექტორი თადარიგის პოლკოვნიკი თორნიკე ჯოჯუა. ტელეფონი 599 11 20 20. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედიტორი გთავაზობთ ბიზნეს იპოთეკურ სესხს 100,000 ლარამდე 10 წლიანი საკრედიტო ხაზით და უდასტურებელი შემოსავლებით. დაგვიკავშირდით 2 363 375. ერთ სივრცეში განთავსებული ახალი პაბი სტაროპილსენი და ლუდის მაღაზია კრომბახერი გლდანში გაიხსნა. ქართული კერძებისნაირ სახეობა, ჩამოსასხმელი და ბოთლის ლუდის დიდი არჩევანი, სპეციალურ ფასად, მხოლოდ ჩვენთან. დამღლელი სამუშაო დღის შემდეგ, სასიამოვნო გარემოში, თვალიადევნეთ ლაივ თამაშებს. უგულშემატკივრეთ საყვარელ გუნდს ჩვენთან ერთად. პაბი სტაროპილსენი და ლუდის მაღაზია კრომბახერი, ნამდვილი გურმანებისთვის. ორიგინალი, გერმანული, ჩეხური, ბელგიური ლუდი და გემრიელი კერძები ერთ სივრცეში. გვეწვიეთ ოჯახთან და მეგობრებთან ერთად. მისამართზე: გლდანი, ხიზანიშვილის 43. ან ისარგებლეთ მიტანის სერვისით. ტელეფონი: 595 93 1119. შექმენი ეკოლოგიურად სუფთა გარემოს შენს საცხოვრებელ და საოფისე სივრცეში. ეკოვუდი გთავაზობთ ფიჭვის, ლარიქსის, მუხის და ტროპიკული ხის სახეობებისგან დამზადებული და პროფილირებული მასალების დიდ არჩევანს. ეკოვუდის ახალ შოურუმში დაგხვდებათ. კედლისა და ჭერის პანელები, ხის კიბის საფეხურები, იატაკისა და ტერასის მასალები, პარკეტი, ხის საავეჯე დაფები და სამზარეულო ზედაპირები. ეწვიეთ საიტს ekovud.g ან გვესტუმრეთ ახალ მისამართზე, წყალსადენის ქუჩა 21. ტელეფონი 571 20 40 40. კრისტალბეთის მატარებელი გზაშია. აირჩიე საჩუქრების ვაგონი ყოველდღე და გახსენი ოქროს ვაგონი ყოველი კვირის ბოლოს. მიიღე პრიზები 1,500,000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან და მოიგე საოცნებო ავტომობილი Lamborghini. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. რადიო ჩვენებურის სარეკლამო სამსახური 2 38 18 90. რადიო ჩვენებურის პირდაპირ ეთერშია ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი. გადაცემის სპონსორია კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი. კასპერსკი. გააქტიურე მომავალი. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ სპონსორებზე, მეც მინდა ორი სიტყვით მოგახსენოთ ჩვენი სპონსორის შესახებ. ეს არის კომპანია კასპერსკი, რომელიც დაარსდა 1997 წელს. მისი მისია გახლავთ კიბერსივრცის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. კომპანია კასპერსკის ტექნოლოგიით დაცულია 400 მილიონზე მეტი მომხმარებელი და ემსახურება 270,000 კორპორატიულ კლიენტს. სოფიოს 30 ქვეყანაში ამ კომპანიას ჰყავს ლოკალური წარმომადგენელი და სწორედ ახლა მე გავათამაშებ პრიზს, რომელიც დააწესა ჩვენმა სპონსორმა. ჩვენთანაც არის ესე თუ შეჯიბრის პრინციპი. ძალიან მარტივად. 3 სავარაუდო პასუხით, 1 კითხვა, პასუხი უნდა მივიღოთ ტელეფონის ნომერზე 579 30 70 70. ეს პასუხი მიიღება მხოლოდ ამ ნომერზე და მხოლოდ იმ ადამიანებისგან, ვისაც აქამდე არ მიუღია მონაწილეობა ამ სეზონზე ჩვენს გადაცემაში. ანუ პირველად უნდა დაგვირეკოთ, თუ კი უკვე მიგიღიათ მონაწილეობა, ვაცალოთ სხვა მსმენელებს. ეს ჩვენი უპირობო, ასე ვთქვათ, წესია. და იმედი მაქვს გაითვალისწინებთ. ახლა კი კითხვა, რა ფუნქციას ასრულებს Kaspersky Secure Connection? რა ფუნქციას ასრულებს პროგრამა Kaspersky Secure Connection? პირველი, პროგრამა იცავს თავის მომხმარებელს ყვითელი პრესისგან ინტერნეტში. მეორე სავარაუდო პასუხი, თქვენი მოწყობილობის IP მისამართის, ონლაინ ბანკის, სოციალური ქსელებისა და სხვა პირადი მონაცემების კონფიდენციალურობას და უსაფრთხოების დაცვის პროგრამა გახლავთ და მესამე, იცავს თქვენს Wi-Fi-ის მეზობლებისგან, რომ არ გაგიტეხოთ და არ შეგინელოთ სიჩქარე და არ მოგპაროთ Wi-Fi. აი, ამ სამი პასუხიდან რომელია სწორი პასუხი? თუ კი არასწორ პასუხს გამცემთ, უპრიზოდ არ დარჩებით, მეგობრებო, არ შეგეშინდეთ, ფლეშბარათი თქვენთვის.
აუცილებლად ამ სანუგეშო პრიზია, ეგრეთ წოდებული ფლეშკა, რომელიც ძალიან გვჭირდება დღეს და ძირითადი პრიზი. ეს არის აი ეს ზურგ ჩანთა, რომელიც კადრში ჩანს ახლა, რომელიც ლაშქრობისთვის არის განკუთვნილი და თუ კი თქვენ გიყვართ მოგზაურობა, კომპანია Kaspersky გიწყობთ ხელს, რომ კომფორტულად იმოგზაუროთ და გადაიტანოთ თქვენი ნივთები. მაშინ ასე, დავსვამ კიდევ ერთხელ კითხვაზე და ველოდებ პასუხს. რა ფუნქციას ასრულებს პროგრამა Kaspersky Secure Connection? მოდი გავესაუბროთ, მსმენელი გვირეკავს უკვე და წესის მიხედვით შეგვიძლია ვუპასუხოთ, კითხვა დასმულია. გამარჯობა. გამარჯობა. რადიო მიმღები გავაჩუმოთ თუ შეიძლება, ხელი რომ არ შეგვიშალოს, ხმა ტირაჟირდება. სახელი გითხარით? ნანა. ნანა, რატომ ხართ ნანა მოწყენილი? ცხელა. და ცხელა, კი ბატონო. ცხელა და მოგზაურობის დროა მე მგონი ნანა. დიახ. მზად ხართ გამცეთ სწორი პასუხი? დიახ, თავიდან შეიძლება ჩამოთვალო? რა თქმა უნდა შეიძლება. ესე იგი, კი ბატონო, შეკითხვა ასეთია, აი ეს კონკრეტული პროგრამა, რომელსაც ახლა ვახსენებ, რა ფუნქციას ასრულებს, ხომ? აი სახელწოდება Kaspersky Secure Connection. ანუ ინგლისური ვიცით, ნანა? ხო, აი კი ბატონო, მაშინ მიხვდებით. ესე იგი, პირველი პასუხი. ხო, პრესისგან ინტერნეტში. ეს ერთი პასუხია. არა, ხო, გამოვრიცხეთ. კარგი. მეორე, თქვენი მოწყობილობის IP მისამართის ონლაინ ბანკის, სოციალური ქსელებისა და სხვა პირადი მონაცემების კონფიდენციალურობისა და უსაფრთხოების დაცვითი პროგრამა. და მესამე, იცავს თქვენს Wi-Fi-ს მეზობლებისგან. მეორე? გავაყვითლოთ? ნანა? ნანა? დავკარგეთ ნანა? ნანა ხმა წყდება, ადგილმდებარეობა შეიცვალეთ, პასუხი დამიფიქსირეთ თუ შეიძლება. სამწუხაროდ ნანასთან კავშირი გაწყდა, გადმორეკავს. მაგრამ მე შემიძლია მას მიულოცო, იმიტომ რომ მეორე ნამდვილად სწორი პასუხია. დრო რომ არ დავკარგოთ და არ ვაწვალოთ ნანა, გილოცავთ ნანა, ჩვენ აუცილებლად გადმოგირეკავთ გადაცემის შემდეგ და მოგახსენებთ სად და როგორ მიიღებთ კუთვნილ ჩანთას, ზურგ ჩანთა თქვენია, იმოგზაურეთ და დაათვალიერეთ ჩვენი მშვენიერი ქვეყანა. სხვათა შორის ხონში ტარდება ღონისძიება BMW-ს Club Georgias და Drift Georgias ორგანიზებით და იმედი მაქვს რომ თქვენ შეძლებთ თქვენი ზურგჩანთით ესტუმროთ ამ ღონისძიებას. მე კი დაუბრუნდები ჩვენს ძვირფას სტუმარს, რომელიც დღეს გვესტუმრა. გიგი დუღუში არის დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ძალიან საინტერესოდ ვისაუბრეთ ავტოსპორტზე და იმ მნიშვნელოვან მომენტებზე, რაც ამ სფეროს გააჩნია და გაუვლია საქართველოში. თუმცა ბევრი რამ არის სათქმელი, გიგი, ჩვენ უამრავი რამის თქმას ვერ ვასწრებთ გადაცემაში ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც მინდა რომ მნიშვნელოვან ასპექტებზე აქცენტები გავაკეთოთ. ვისაუბრეთ ევროპის ჩემპიონატის ფინალზე, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის თქვენი ერთ-ერთი ძირითადი, ასე ვთქვათ, მიზანი, რასაც ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ თქვენ მიაღწიეთ უკვე. მერია ამ შემთხვევაში გვიდგას გვერდში როგორც ჩანს და ხელს გვიწყობს და ეს ორგანიზებაში თუ ერევა სახელმწიფო სტრუქტურები. ორგანიზებაში, რა თქმა უნდა, და ვინ არის ძირითადი ორგანიზატორი? ძირითადი ორგანიზატორი, რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, ფორმალურად ჯორჯ ენდრიქსი არისია, მაგრამ ფიზიკურად მე და მეულოდ მელაძე ვიქნებით, ვართ ამის ორგანიზატორი და ვაორგანიზებთ ყველა დანარჩენ დეტალებს. თვითონ რაც შეეხება მერიას, საპატრულოს და ასე შემდეგ სხვა სტრუქტურებს, რა თქმა უნდა გვეხმარებიან, არაფინანსურად, მაგრამ ბევრი დეტალებია, რაშიც დახმარება გვჭირდება. ეს არის თქვა სიტყვაზე მოვლითი გზების დაალაგება, ეს არის დაკეტვა გზების იმისთვის, რომ უსაფრთხოდ გადაადგილდნენ და არ შეიზღუდოს მოძრაობა და ამ მთელი სტრუქტურის დაწყობა. საკმაოდ ისეთი შრომატევადი პროცესია, უკვე ჩატარებულია და უკვე სქემად შედგენილია, როგორ ივლიან საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თვითონ ღონისძიებას რაც შეეხება, იმდენად მასიურია, რომ მსგავსი, ანუ წინაზე მანდ გავწყვიტეთ, ანალოგი არა აქვს, გარდა იმისა, რომ თქვათ ქალაქში რაც სტარდება, ფორმულა 1-ის რბოლები ნანახი გექნებათ, როგორც მონაკო, ხო? მონაკოში, კი ბატონო. ხო, ანალოგიურად იწყობა მთლიანი ტრასა 0-დან. ეს არის როგორც ბეტონის, თქვათ, სიტყვაზე ის, რაც ჩვენ 100 წალი გვჭირდება, თქვათ, ერთ ღონისძიებაზე, აქ დაგვჭირდება 1000 წალი, იმიტომ რომ კილომეტრია შემოსაზღვრი და ასე შემდეგ. 10-ჯერ მეტი იქნება საჭირო ყველაფერი და ასევე ტრიბუნები ჩამოგვაქვს სხვა ქვეყნიდან, იმიტომ რომ საქართველოში ფიზიკურად
და რა გვაქვს ეგ რაოდენობა. ტრიბუნები განლაგდება ტრასის მიმდებარედ? სამი ტრიბუნა შენდება სპეციალურად ამ ღონისძიებისთვის. ხიდის თავში და ბოლოში და იუსტიციის სახლთან. და 1500 ადამიანზე მეტს ვერ იტევს ეს ტრიბუნა, მაგრამ დანარჩენი იქნება უკვე ფეხით, ანუ ფეხზე მდგომი ბილეთები, ანუ რომლიდანაც ჩვეულებრივად უყურებენ მთელ ამ სანახაობას. დგება მონიტორების სისტემა, აუდიო აპარატურა და მთელი ყვევის სისტემა, ყველაფერი აბსოლუტურად რაც კი ჭირდება საერთაშორისო დიდ ღონისძიებას ეწყობა და გაშუქება იქნება ისეთი რომ მთელი მსოფლიოს თვალები იქნება აქეთ. არის თუ არა დადგენილი ფასი ბილეთის რა ეგრევა შესვლა? ნუ მინიმალური 2 დღიანი ბილეთი, მინიმალური 50 ლარიდან იწყება. ორივე დღეზე დასასწრები ბილეთი. მიდის წევით უკვე ადგილიდან გამომდინარე ალბათ. კი ბატონო. ამ შემთხვევაში ვინ იქნება ჟიურის წევრი და როგორ გაიზომება ვინ არის ჩემპიონი ზოგადად ევროპის? ჟიურის წევრები არიან საერთაშორისო ჟიური და ანუ სპორტულ ნაწილში ჩვენ არ ჩავერევით, ანუ სპორტულ ნაწილს ძალიანად თვითონ იმაშვებიან ისევე როგორც გადაღებას, ანუ გადაღებასაც თავისი ძალიან მაღალი პროფესიონალიზმის მქონე გუნდი ახდენს, რაღაც საოცარი ტექნიკით დაახლოებით, რა ვიცი. $9 მილიარდ ღირებულების ქონება შემოაქვთ ქვეყანაში და მაგაზე კიდე ცალკე კურიოზები იყო რამხელა ის ჭირდება ორგანიზება რომ ვინ დააზღვეს უმანდო აქ ვინ დააზღვეს მაგხელა ტექნიკას ნუ შანსი არა და მაინც ჩამოდიან რა თქმა უნდა ყველა შემოდის მთელი იმხელა ქალაქი უნდა ავაშენოთ იმისთვის რომ ეს ყველაფერი ჩატარდეს და ევროპა ჩამოიყვანო აქ ძალიან რთულია ამიტომ ჩვენ ფინანსურ მხარდაჭერასაც ვთავაზობთ თითოეულ მრბოლელს ვინ ჩამო ანუ ამას ჩვენ უკვე სპონსორებიდან ვიზიდავთ მინიმალურს რა თქმა უნდა თქვათ 2000-2500 ევროს მაგრამ თითოეულ მრბოლელს ვაძლევთ იმისთვის რომ ამ ხელა გზის გადალახვა უწევთ და ავტომობილის ჩამოტანა რეალურად ეს არის რეალურად რა რომ ჩვენ რომ ევროპა ვართ ამის დაფიქსირებაა და ძალიან მაგარი მომენტია ის რომ იაპონიაში დაიბადა დრიფტი ამიტომ არის მოწყვეტილია მთლიანად ევროპას არის რუსეთი სადაც ძალიან ჩქარი ტემპით ვითარდება და არის ევროპა ხო აი ამ სამი ადგილის ასე ვთქვათ ცენტრალური მონაკვეთი ვართ სადაც სამომავლო დიდ თემებს გეგმავთ რომ თავარია ეს შედგეს ისე როგორც საჭიროა და მთელი საქართველოს ნახავს რომ ავტოსპორტი ერთ-ერთი უდიდესი სპორტია ქართველებისთვის. გიგი, გულახდილად რომ თქვათ, იყო ამ ღონისძიებისთვის მზად ჩვენი ქალაქი? რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყანა ზოგადად. გეტყვით, იმხელა რეგულაციებია მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში, რომ ჩვენ ვართ ალბათ ძალიან ცოტა მათ შორის დარჩენილი, ვისაც შეგვიძლია ესეთი დიდი რაღაცის გაკეთება რა და რეალურად ძალიან გვჭირდება იმისთვის, რომ ბევრმა ტურისტმა, ბევრმა ადამიანმა გაიგოს ჩვენ შესახებ, რომ ვარსებობთ ესეთი. რატომ ვართ იმ გამონაკლისებში? რითი განსხვავდებით სხვა ქვეყნებთან? არ აძლევენ უფლებას, რომ ქალაქში ესე ჩაატარებინონ სხვა ქვეყნის მთავრობები ღონისძიებას. ნუ მონაკო ცნობილია რომ მორგებულია ესე ვთქვათ ფორმულა 1-ს კი ბატონო და იქ მე მგონი მთელი ქალაქი და ეს დასახლება არის ტრიბუნები რეალურად კი ხო და ნუ ეს რთულია ძალიან რთულია მთელი ქალაქის გადაწყობა და ამაზე იმხელა ბიუროკრატია და ის უწევთ რომ ირირებენ თავიდან მით უმეტეს ევროპა იცით როგორი პედანტი ხალხიცა ჩვენ უფრო ისეთი ვართ რა შემართებით ვართ ამიტომ გვინდა ეს ძალიან გვჭირდება როგორც ტურისტებისთვის, როგორც ბიზნესისთვის საქართველოში, ასევე სპორტის განვითარებისთვის. ჩვენ წარვდგებით მინიმუმ 3 ეკიპაჟით. ამ ჩემპიონატზე 2 იქნება, როგორც გითხარით, ნოდო კოდუა და მეუდმელაძე, რომლებიც თელ ჩემპიონატს ივლიან და საქართველოს დრიფტის სერიებიდან გაგვყავს კიდე მინიმუმ 1 მრბოლელი, რომელიც wild card-ი ქვია, ანუ სადაც სტარდება იქ აძლევენ ხოლმე ეგეთ იმას. და დიდი აქტივობა იქნება ძალიან ქართველების მხრიდან, არ ვიცი. ძალიან რთულია მათთან, ნუ არ ვიცი, იმხელა 1000 ცხენი არის საშუალო რაც იმათ აქვთ და გამოცდილება წლობით და გუნდები ისეთი რომ რა ვიცი. თქვენი შეფასებით შანსები როგორი გვაქვს? ეს ის შემთხვევა, როდესაც ვიწყებთ და უფრო რაც გვაქვს 10-ჯერ მეტი გვექნება გამოსვლისას, როცა იცი რომ შენი ქვეყნის სახელი მთელი შენი ქვეყანა უკან გიდგას, რა თქმა უნდა გამოცდილება იმის მესამედი გვაქვს რაც მათ აქვთ, მაგრამ იმედები ძალიან
რა თქმა უნდა, გვაქვს. ამ შემთხვევაში გამოცდილება დიდ როლს თამაშობს, როგორც ჩანს. ძალიან დიდ როლს თამაშობს გამოცდილება. აუცილებლად მინდა დავსვა ეს კითხვაც თქვენ სივრცე ახსენეთ არაერთხელ. სადმე თუ არის ბაზირებული თქვენი ორგანიზაციები ტერიტორიულად და რა სივრცეს იყენებთ იმისთვის, თუნდაც თქვენი საკუთრებაში არსებული ქონება რომ დაბინავდეს, დასაწყობდეს, არ ვიცი. ანუ კონკრეტულად ფიზიკურად თუ არსებობს ადგილი, სადაც თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ აი BMW, Club Georgia და Drift სერიის ადგილია. ხო, აი ისე იქ მივდივართ, რომ ცოტა ისე ვართ რა, ვცდილობთ მაგაზე ეკონომია გავაკეთოთ, რომ ზედმეტ ხარჯი არ გვიწევდეს. კი რა არის ხადოთ დაუშვათ. დიახ, და ამიტომ ვთქვათ იგივე საავტომობილო სპორტის ფედერაცია, სადაც ვთქვათ ასევე მე ვარ ერთ-ერთი გვაქვს საწყობი და იქ გვაქვს ასევე დასაწყობებული ჩვენი ორგანიზაციის, ანუ Georgian Drift Series-ის, ან BMW კლუბის ტექნიკაც. საქართველოს საავტომობილო ფედერაცია თუ არის ჩართული აღნიშნულ ღონისძიებებში, ან ზოგადად ღონისძიებების ორგანიზებაში. და რა არის მისი ძირითადი ფუნქცია, ესეც რო გაგვაცნოთ, წარმოდგენა რო გქონდეს უბრალო მსვენელს, ვისაც შეხება არ აქვს ამ ორგანიზაციას. აი მეორე წელია დავიწყეთ, ანუ მე რაც მოვხვდი და ჩემთან ერთად 9 ადამიანი ამ ჯამში გუნდი, ვინც ვცდილობთ, რომ სწორი მიმართულებით წავიყვანოთ ავტოსპორტი. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგეს ჩვენმა იგივე გუნდის წევრებმა, ეს არის ავტომობილების გამბაჟების მოხსნა, თუ ჩამოყავს ავტოსპორტისთვის ავტომობილი. ანუ თუ ავტომობილს დადუგავ და სპორტისთვის მოამზადებ და გამოხვალ მე სპორტზე, ხო? შენის დაახლოებით 10-15,000 ლარის ხარჯს ცდები. აღარ გიწევს აღარ სტეიქ დათვალიერება და ქალაქში შეძლებ გადაადგილებას ამ ავტომობილით, რა თქმა უნდა. უფლება გაქვს უკვე. კი, ოღონდ ეს არ არის ვინმე რო არის ფიქროს, რომ ამითი ვიღაცა ქალაქში დაიწყებს სიარულს, ვერ დაიწყებ, იმიტომ რომ ისეთი ხისტი დაკიდება აქ, ისეთი პროფესიონალურად არის მომზადებული, რომ ერთ სული გაქვს A პუნქტიდან B პუნქტამდე, ანუ იქ ხელოსნამდე მიიყვანო, იქ პროფილაქტიკამდე მიიყვანო, რომ ამითი არავინ არ იმოძრაობს. კომფორტული არ არის უბრალოდ. ძალიან არაკომფორტულია და მაგის რესურს არ ამოწურავ ქალაქში რა, იმიტომ რომ რესურსი აქვს, რა თქმა უნდა. და ძვირიანი დეტალებითაა ყველაფერი დამზადებული. დიდ რეფორმებს ახდენს და მუშაობენ ამ შემთხვევაშიც გუნდი. მე იმდენად ვერ ვარ კიდე ჩართული, იმიტომ რომ მე პარალელურად ეს ჩემპიონატების ორგანიზება მიწევს, მაგრამ როდესაც საჭიროა ჩემი ჩართვა, რა თქმა უნდა, მეძახიან და რა თქმა უნდა ვერთვები მის მუშაობაში. არ შემიძლია არ შევეხო პანდემიას. რამდენად იქონია გავლენა თქვენ საქმიანობაზე, იყო თუ არა შემოფერხებელი ფაქტორი და თუ იყო რა დოზით? პანდემიამ აბსოლუტურად აი თითქმის მოკლა ყველაფერი, იმიტომ რომ სპონსორი მთლიანად, მაგრამ ჩვენ სამი ეტაპი მაინც ჩავატარეთ პანდემიაში, ვინაიდან მსოფლიოს ავტომობილო ფედერაციამ გამოგზავნა წერილი, რომ ავტოსპორტი არის ყველაზე უსაფრთხო სპორტი პანდემიაში. პანდემიის თვალსაზრისით, დიახ. ხო, არ გიწევს არავისთან არც ჭიდაობა, არც არაფერი, ანუ შეხედა. დისტანცია დასწულია, კი ბატონო. და მაგის გამო სამი ეტაპი ჩავატარეთ, ისიც ქალაქიდან მოწყვეტილი იყო დიდგორის ველი, სადაც არის მონუმენტი, იქ ჩავატარეთ ერთი, რა ვიცი, 1000 რამდენიმე მეტრზეა და ძლივს, ძრავებსაც მაგრა უჭირდა მუშაობა, იმიტომ რომ ჰაერი ისა რა ქვია. მოქმედებს ეს წნების ცვალებადო. და ასევე მაყურებელი რო არ დასწრებულიყო, ამიტომ მოვწყდით ესე და live streams ქონდა, რეკორდული რაოდენობა ქონდა ნახვის. live stream-ი გავთიშეთ თუ არა, მაგ მომენტში ქონდა 400,000 ნახვა. ხო და ეს ხო წარმოგიდგენიათ, მე რამ ხელა კიდე ინტერაქტივი და ის იქნებოდა და შანსი არ არის ჩვენ live გავთიშოთ და 100,000-ზე ნაკლები ინდივიდუალური ნახვა ქონდეს. ამიტომ ვამბობ, რომ ყველას კიდე მომუწოდებ ნებისმიერ კომერციულ ორგანიზაციას, რომ ეს არის სწორი გზა, როდესაც სპორტსმენს უდგახარ გვერდში, როდესაც რაღაცას ანვითარებ ქვეყანაში და არა საზღვარგარეთ უშვებ ფულს იგივე ბუსტში. და კიდევ ერთი უკვე ფინიშისკენ გავდივარ ჩვენი საუბრის მნიშვნელოვანი პუნქტი ეს არის რას ველოდოთ თქვენგან გიგი პირადად და თქვენი ორგანიზაციებისგან უახლოეს მომავალში გარდა 4-5 სექტემბერს დაგეგმილი Drift Masters European Championship-ის ფინალისა. ჩვენ ძალიან დატვირთული გრაფიკი გვაქვს, წელს ქონდა დაახლოებით გაწერილი 12 ღონისძიება.
და ეს იმხელა სტრესია, სულ სტრესში ვართ იმის გამო, რომ 20-25 დღე გვაქვს ღონისძიებიდან ღონისძიებამდე და იმ 20-25-დან ერთი კვირა მინიმუმ კიდე მიაქვს იმ ჩატარებულის დამუშავება, ფოტოები, ვიდეოები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა. ამიტომ რეალურად 2 კვირა გვაქვს ყოველთვის მოსამზადებლად. და რას ველოდოთ? ახლა იქნება პრეზენტაცია დრაივის ენერგეტიკული სასმელის საქართველოში. საკმაოდ ეფექტურად ვაპირებთ მაგას. ასევე ჩვენი ბიჭები გამოდიან ევროპის ჩემპიონატზე პირველ ეტაპზე ავსტრიაში იქნება ეს უკვე ივლისში და ჩვენ აგვისტოში გვექნება ღონის შეჯიბრი. ანუ მაქსიმალურად შეზღუდული გვაქვს რაოდენობა ღონისძიებები, სანამ ეს ევროპის ჩემპიონატი ჩატარდება. მერე იქნება უკვე დრაგის ჩემპიონატი ეგრევე 19 სექტემბერს და მერე სად ჩატარდება დრაგის ჩემპიონატი? რუსთავის ავტოდრომზე ჩატარდება დრაგის ჩემპიონატი და ორი ეტაპი კიდე იქნება დრიფტის უკვე ამ 4-5 სექტემბრის მერე. ლილო არენა შენდება, ეგ არ შეიძლება არ ვთქვათ და ფინალური ეტაპი იგეგმება, რომ ლილო არენაზე ეს იქნება ავტოდრომი იგივე. ვინ აშენებს? ამას აშენებს საავტომობილო ფედერაცია აშენებს რეალურად მეულდმელაძეა მანდაც აი ყველაფერი ითავა ასე ვთქვათ, რომ მან დაეორგანიზებინა პროექტის იდეა და ასე შემდეგ. და იქნება ლილოს ბაზრობის ზუსტად გვერდით. რას გვაძლევს ეს არენა, ანუ დიდია სივრცე როგორც ასეთი? სივრცე არის მთლიანად მორგებულია ავტოსპორტზე გარდა დრაგის და პროფესიონალური წრიული რბოლის, ახლა 4 კილომეტრი ვერ იქნება, მაგრამ ჩატარდება ყოველ შემთხვევაში. ეს არის ძალიან კარგი იმისთვის, რომ ქალაქიდან, ვთქვათ, ვისაც სურვილი ექნება ადრენალინის დახარჯვის, გადავიდეს იქვე. არც ისე შორს. არც შორს, იმიტომ რომ ეს კახეთის გზატკეცილიდან ეგრევე მიდიხარ მანდ. ფაქტიურად თბილისია. როდისთვის სრულდება აღნიშნული სამუშაო? პირველი, აი ხო გეუბნებით, ფინალი უკვე უნდა ჩატარდეს მანდ, ეს დასრულებული არ იქნება, მაგრამ უკვე დასრულებული იქნება პირველი ფენა იმის, რა ქვია, ასფალტის საჭირო მონაკვეთზე. და მეც უნდა რომ ეს ევროპის გამორჩეული დრიფტერები 4-5 სექტემბრისთვისაც ჩაიყვანოს, წარმატებას უსურვებ, რა თქმა უნდა, რომ მანამდე შეძლოს ეს ყველაფერი მომზადება ავტოდრომის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფინალი ბოლო კითხვა მექნება თქვენთან როგორც BMW Club Georgias დამფუძნებელთან. BMW-ს მოყვარულების გვისმენენ ახლა და უამრავ BMW-ში ვართ ჩართულები. BMW თუ Mercedes-ი არ მკითხოს. არა. არა, ამ კითხვას არ დავსვა, უბრალოდ მინდა გკითხოთ თქვენი დაკვირვებით BMW-ს პოპულარობა საქართველოში რეკლამაში არ ჩაგვეთვლება, იმიტომ რომ ამ თემაზე სასაუბროთ ვარ ჩეკრებილები. იზრდება, მცირდება თუ გაყინულია? ანუ რაოდენობრივად მე ვიცი რომ თქვენ ჩაატარეთ რეკორდული სვლა, ეს არის 850 ავტომობილი ერთი მარკის გაიარეთ ქალაქში და ეს არის მსოფლიო რეკორდი, როგორც მე ვიცი. ანუ ეს არის საუბარი BMW-ზე და 850 ავტომობილი ერთდროულად მოძრაობდა ქალაქში, ხო? აი, აქედან გამომდინარე, შევადაროთ იგივე 2008 წელს, როცა თქვენ მოხვედით. მე მახსოვს ერთი პერიოდი ეგრეთ წოდებული ხულიგანკების ბუმი იყო, X5-ის ბუმი იყო და მეც ვიყავი ამ, ესე ვთქვათ, ბუმის მონაწილე, ჩემი 700-იანი BMW-თი, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ არის ეს ყველაფერი? ანუ იზრდება თუ გეტყვით, მე ვიტყოდი იაპონელებმა ხომ არ ჩააჩოჩეს ცოტა. მე ესე ვიტყოდი იხვეწება, რაც ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა. ეს 850 ავტომობილი იყო 2008 წელს 80-მდე ეკიპაჟი საპატრულოს კეტავდა მთელ თბილისს. 2018-ში. დიახ. და ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის ორგანიზება, მაგრამ ჩვენ შევძელით. გინესის რეკორდში ვერ შევედით მარტო ფინანსების გამო. 20,000 евро ჭირდებოდა, რომ დაგვერეგისტრირებინა. უბრალოდ რეგისტრაცია ვერ. ადამიანი ჩამოგვეყვანა, დაეთვალა, აქ უნდა ეცხოვრა, ის 10,000 ხელზე მიგვეცა და წასულიყო და 20,000-ად ჩვენ თელ სეზონს ფაქტად რჩება, მოდი ვთქვათ. საქართველოს რეკორდების ფედერაციამ ეს დააფიქსირა. ფოტოები, რა თქმა უნდა, ვიდეოები ყველაფერი გვაქვს და რაც შეეხება ხარისხი იზრდება და რატო, ახლა მე ვიტყვი რა. აქამდე ყველა სახეობის ძღოლი, ხო, ანუ ყველა ინტელექტუალური შესაძლებლობისთვის იჯდა, ასე ვთქვათ, BMW-ზე, ან Mercedes-ზე, ან Opel-ზე, ან Volkswagen-ზე, ხო? ანუ პროცენტულად რო ვთქვათ. ახლა იმდენი მარკაა, რომ ყველა ნაწილდება, ანუ თავის გემოვნებით ირგებს იქ Prius-ი მოწონს თუ რა მოწონს, ეკონომიური სვლა თუ არაეკონომიური თუ GP-ს როგორც ვეძახით ქართველები. სავი, დიახ. ხო.
ყველა თავის სიმპათიუ არა რისმი მართაც აქვს იმ ავტომობილზე ჯდება და BMW-ს მოყვარულები რჩებიან, აი გაფილტრული, ანუ ასე ვთქვათ, ვისაც BMW უყვარს, ის ადამიანი რჩება. და არა მხოლოდ არა ის ადამიანებიც, რომლებსაც უბრალოდ გადაადგილებისთვის სჭირდებოდა ეს ავტომობილი. რა თქმა უნდა, გადაადგილებისთვისაც პრემიუმ ხარისხია იმ ხრივ, რომ ძალიან მაღალი ხარისხი აქვს. რეკლამაში არ ჩაგვეთვალოს, ეგ ისედაც ვიცით და ძალიან კარგია რომ არ თანამშრომლობთ არანაირად BMW-ს ცენტრთან, ამიტომ რეკლამას ჩვენ არ ვახდენთ. შვენიერი. ამიტომაც ალბათ უფრო მეტი დასწრება აქვს თქვენს ღონისძიებებს, ვინაიდან არ არის რაღაც ერთგვარად მიკერძოებული და კონკრეტულად დრიფტის თემა ამ ყველაფერს ხაზს უსვამს. მე სწორედ ამიტომ დავსვი ეს კითხვა, თუ არის შესაძლებელი ჩემი Nissan-ით მაგალითად მივიღო მონაწილეობა. როგორც დრიფტზე, ასევე ტრაკზე. ცოტა მეეჭობა შეუძლო, მაგრამ მაინც ანუ ეს კონკურსები ღიაა, უბრალოდ რაღაც პარამეტრებს ალბათ უნდა ვაკმაყოფილებდეთ ჩვენი ავტომობილებით და შემდეგ გადავიხადოთ მონაწილეობის თანხა და შევძლებთ მონაწილეობის მიღებას. არც გაგიკვირდეთ თქვა სხვა ბრენდის ცენტრი თუ იქნება ჩვენი სპონსორი, იმიტომ რომ გასაგებია. ეს არის კომერცია, ეს არის ხელშეწყობა სპორტის და არა პირადი ინტერესებს, რა თქმა უნდა, გვაქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მრბოლელების და სპორტსმენების ინტერესები ჩვენთვის უფრო მთავარია. გიგი ტუღუში აღიარებს ეთერში და ეს რა თქმა უნდა ლოგიკურიც არის რომ მიზანი არის ბიზნესად ქცევა, თუმცა ჩვენ ეთერს გარეთ ვისაუბრეთ ამ თემაზე და გულწრფელად ეს ადამიანები ახლა ენთუზიაზმზე აკეთებენ ამ საქმეს, რაც მისასალმებელია, რაც ჩვენი მე ეთერს გარეთაც გითხარით გიგი და დაგიფიქსირებთ ეთერშიც რომ ეს არის ტურიზმისთვის ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯი და იმედი მაქვს რომ ყველა ის ორგანო რომელსაც ტურისტული პოპულარიზაცია ეხება ხელშეგიწყობთ და დაგეხმარებათ მსგავსი ღონისძიებების ჩატარებაში. ასევე მადლობას გადავუხდი ყველა იმ გამგეობას და მერიას, რომელიც გვერდში გიდგათ და დაგიდგებათ მომავალში და მე ვთვლი რომ ნებისმიერი ჟურნალისტი, ნებისმიერი მედია საშუალების წარმომადგენელი უნდა დაგიდგეთ ასევე გვერდში, ჩემი მხრიდან გიცხადებთ სრულ გვერდში დგომას და ვეცდებით რომ გავაშუქოთ ყველა ის ღონისძიება, რომელსაც თქვენ შესთავაზებთ საქართველოს უცხოელებს და რა თქმა უნდა ჩვენს რიგით მოქალაქეებს. მინდა გისურვოთ აი ამ ენთუზიაზმის არ ჩაქრობა, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვისაუბრეთ რომ ძალიან ბევრი ორგანიზატორები გაქრნენ უბრალოდ, იმიტომ რომ ვერ გავიდნენ ფინიშისკენ, ვერ დააორგანიზეს საბოლოო ჯამში. აი თქვენ უკვე წლებია ამ ყველაფერს მოყვებით და თქვენს წარმატებით და რა თქმა უნდა იმ ბიჭებს, რომლებიც აი ესე გულმოდგინეთ მონაწილეობენ, მაინც რომ დავიცვათ სქესთა ბალანსი, ქალი თუ არის მონაწილე რომელიმე და სადმე. კი ბატონო, დრიფტში ორი ქალი მანდილოსანი მრბოლელი ყავს და ერთს ველოდებით პატარა პაუზა აქვს აღებული, ახლა პატარა შეიძლება და საპატიო მიზეზი კი ბატონო. და მეორე გააფუჭა ბოლო ეტაპზე ავტომობილი, ყოველ შემთხვევაში ანუ შეუძლიათ ქალბატონებსაც ჩვეულებრივი ჩაერთონ ამ სპორტში. ამიტომ მეტეს უფრო დიდი ინტერესია ყოველთვის მათ მიმართ რა. კი ბატონო. მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მე შევახსენებ მსმენელებს დღეს BMW Club Georgia-ს დამფუძნებელი, ასევე Georgian Drift Series-ის დამფუძნებელი და უბრალოდ კარგი ადამიანი გიგი ტუღუში გვესტუმრა და ისაუბრა სწორედ იმ ღონისძიებებზე, რომელიც ჩატარდება უახლოეს მომავალში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 4-5 სექტემბერს თბილისში რიყეზე დაიწყება და რა თქმა უნდა ეს ტრასა მიმდინარეობს როგორც აღნიშნეთ იუსტიციის სახლამდე ევროპის ჩემპიონატი Drift Masters, რომელიც ფინალი ტარდება საქართველოში. წარმატებები უსურვოთ ჩვენს 3 მონაწილეს, როგორც გავიგეთ და იმედი მაქვს რომ ჩემპიონები ჩვენ გავხდებით. უგულ შემატკივროთ და წავაქეზოთ ჩვენი ბიჭები იმისთვის რომ მომავალშიც გქონდეთ ენთუზიაზმი აი ამ ოდენობის თანხები ჩადონ ავტომობილებში და ჩვენ კარგი შოუ მოგვიწყონ. მადლობა. დიდი მადლობა. გემშვიდობებით. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ გადაცემაში, რომელიც გაიმართება მეგობრებო უკვე ორშაბათს 15 საათზე მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ყურადღებისთვის. კიბერუსაფრთხოების საერთაშორისო კომპანია კასპერსკი წარმოგიდგენთ ბიზნეს გადაცემა მომავალი თაობის ბიზნესი ორშაბათს და ხუთშაბათს 15 საათზე რა გამოწვევების წინაშეა ბიზნესი საქართველოში კრიზისიდან გამოსვლის გზები ახალი რეალობის პირობებში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების კომპეტენტური აზრი და გადაწყვეტილებები პირდაპირ ეთერში ორშაბათს და ხუთშაბათს 15 საათზე მომავალი თაობის ბიზნესი ჩვენებურზე კასპერსკი გააქტიურე მომავალი